ოთარ ჯილაძე, წათეს წითელი ძაღები. მონაწილეობენ: გოგა გორგასამიძე, ზინა გვერენჩხილაძე, ნანი ჩიქვინიძე, გია ლეჟავა, გიზო სიხარულიძე, გივი ჩუგუაშვილი, ზურაბ ცინსკილაძე, პავლე ნოზაძე, სოსო ხაინდრავა. რეჟისორი ბადრი მიქაშავიძე, ხმის რეჟისორი ნანა სანდუხაძე, მუსიკალური განფორმებელი ლალი სეთურიძე, რედაქტორი შოვინა კაცარავა. რადიო დადგმა ჩაწერილია 1998 წელს. პირველი ნაწილი. პირველეს ყოვლისა, მადლობა მინდა გადაუხადო ყველას, ვინც ჩემი მწუხარება გაიზია. აღარ არის მამა ჩემი. დიდი გუბაზის სიკვდილმა მე მაინც სხვა ვარ. სხვა. თქვენ ერთი მეფე დაკარგეთ და მეორე შეიძინეთ. მე კი მამა მივაბარე მიწას. მშობელი შვილმა უნდა დამარხოს ჩემ ხელმწიფე. ასე დაუდგენია ღმერთსა და ბუნებას. სხვათა შორის ჩვენო ძვირი ფასო პოეტო, თქვენ სამგლოვიარო ხოტბას მამა ჩემის დაკრძალვაზე რომ წაიკითხეთ, ძალიან აუღელვებია ხალხი. არ ვარ ღირსი მბრძანებელო. მოკვდა ვისენა ვერ შეძლებს ჭეშმარიტი ხოტბაში ასხას გუბაზის სახელს. ამბობენ თიახ, ამბობენ დიდი გუბაზი შვილზე უფრო პოეტმა იგლოვავ. მართლა ასეა? მთელ ლაზიკას თქვენი სახელი აკერია ფიზ. ბრძანებელო, მე მინდოდა უპირველეს ყოვლისა თქვენთვის მესიამოვნებინა. დამერწმუნეთ, სხვა აზრი და მიზანი არც მქონია და არ შეიძლებოდა რომ ქონოდა. ჩემს ღატა გონებას თქვენი მფარველობისა და შთაგონების გარეშე არ ძალუც შექმნას რაიმე ღირსეული და მნიშვნელოვანი. დამერწმუნეთ, ბრძანებელო. რა დროს ეკარის ადამიანო? ხალხი ისედაც დაწყვეტილია, სხვა რამეზე ილაპარაკეთ. თქვენმა სამგლოვიარო ხოტბამ ხალხი ძალიან ააღელვა. მთელი ღამე ჭირაღდნებით დადიოდნენ და გუბაზისა და თქვენ სახელს ერთად გაიძახოდნენ. თითქოს გუბაზი ჩემი კი არა, თქვენი მამა ყოფილიყოს. ამის მიზეზი კი მხოლოდ და მხოლოდ ის ლექსია დაკრძალვაზე რომ წაიკითხეთ. მერე გულწასული რომ დაეცით და თავი ისე ხეთქეთ კუბო სახურავს, გვეგონა ტაზრის თაღი გაიბზარაო. ბაკურ, რაგაცინებს? სად ბრძანდებოდი მანინა? დიახ, თავი მართლაც დავარტყი, ახლაც მტკივა გული კი სიცხის გამო შემიღონდა ბრძანებელო. და მე თანხმები ძალიან ცხელოდა. მანინა, ხალხ სახეზე ოფლი ჩამოსდიოდა. კარგად ვიცი, სადაც ბრძანდებოდი. მამის მაინც მოგერიდოს. ჩემი ნიჭიდა. გლოვიარია. თქვენის უთვალავი. რატოს ქუჩა-ქუჩა წანწალია. არ მაძლევდა ალექსის შარფის. გეყოფა პოეტო, გეყოფა. აკი გეუბნები, ეგ არ მაინტერესებს მეთქი. შე რომ მიგიშონ დილამდე ილაპარაკო. ილაპარაკოს რატომ აჩუმებ? ცუც რას ამბობს? მანინა, მოსარგებლობ ჩემი მოთმინებით. რას უზიხარ, რა გინდა იმ ზღვასთან? ხალხს გიჟი ეგონები. აკი დაგდევენ კიდეც უკან. გათხოვილი მაინც არიყო. ბავშვი ხომ აღარ ახარ? აი კაბა ისევ სველი მაქვს. ვიჯექი და უსმენდი. იმდენი რა მითხრა. არაფერი აღარ მახსოვს. დედოფალო, დედოფალო, ჩვენი საუბარი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე თქვენ გონიათ. ჭკუა კი მაინც მომემატა. ახლა უკვე მткиცეთ ვიცი რომ მე დაში ჩემო საყვარელო დედიკო. ჩვენი პოეტის ღვთაებრივ ნიჭს თუ გახსოვთ, ჩვენს ყოველთვის ვაფასებდით. მე მგონი თქვენს ვერ უარყოფთ პოეტო, მაგრამ ახლა საქმე მეფის ღირსებას ეხება. შვილსაც მიხედვა უნდა მეფე ბატონო, როგორ შვილსაც გავზრდით ქვეყანაც ისეთი. მეფე კი მე ვარ. ესე იგი მე მეხება. ხალხი მამის მოღალატეთ მთulis, მამის მკვლელის მსახურიაო. საბედნიეროდ ეს მთელ ხალხს არ ეხება. მართალია მამა ჩემი მოკლეს, მაგრამ ეს მკვლელობა პირადი შურისა და სიძულვილის შედეგი იყო. მკვლელი ღირსეულად დაიჯება, ხოლო რაც შეეხება რომს, იგი არის და ყოველთვის იქნება ლაზიკის ნამდვილი მეგობარი და მფარველი. თუ მახსოვრობა არ მღალატობს, მგონი განსვენებული მამა ჩემიც ამას გვეუბნებოდა. ეს ყველამ უნდა შეიგნოს ერთხელ და სამუდამოდ. ვინ სხვანაირად ფიქრობს, ჩვენ ინტერია და ნამდვილი მოღალატის სახელიც მას ეკუთვნის. მეც უნდა გავაჩინო შვილი, მაგრამ ცოტა სხვანაირი. ჩვეულებრივი, მიწით მოთხუპნული, წვიმით გალუმპული, ქარით გაცრეცილი.
ძეძვით დაკაწრული, ჭიჭინასავით ხმაურიანი და ვაშლივით სრულყოფილი, გესმის დედაჩემო, ვაშლივით უბრალო და სრულყოფილი. შვილი თუ გინდა, ქმარიც უნდა გინდოდეს. ვაშლის ჭამით ვერ დაორსულდები. თუ ერთმანეთს არ ვაცალეთ, არაფერი გამოვა. პოეტო, პოეტო, მე ჯერ არ მითქვამს მოღალატე ხართ მეთქი. მოღალატე? მე ვთქვი, რომ თქვენმა ლექსმა, რომელიც ნამდვილად გრძელი იყო და ამიტომაც გაგვიჭირდა მისი ბოლომდე მოსმენა, ზოგიერთს, ჩვენით უკმაყოფილო ნაძირალას, საბედნიეროდ ეს მთელ ხალხს არ ეხება, საშუალება მის ამოფარვებოდა განსვენებული გუბაზის სახელს და გულში მჯიღის სემით, როგორც ვიტყვით ხოლმე, პოეტო, გაებითურებინა. გაებითურებინა. დიახ, გაებითურებინა ჩვენი ღვაწლი და დამსახურება ჩვენი დიდი სამშობლოს, რომის იმპერიის წინაშე. ერთი ორი ნაძირალა ლაპარაკად არ ღირს, მეფე ბატონო. მანინა, ჩვენ სხვანაირი სისხლი გვაქვს. სიყვარული ბრიყვებისთვის მოგონილი ზღაპარია, თუმცა აქამდე შენით უნდა გესწავლა. დედოფალო, მე ჯერ არ დამემთავრებია. კეთილი ინებეთ და მომისმენეთ. ოხ, წათე, წათე, იქ ხომ უკვე ვთქვით. ნახე, რას ახგავს სასახლე. ასე დავხვდეთ სტუმრებს. რა მოგივიდა? შენ ხომ სიბრაზე არ გიხდება? მეფე კეთილი უნდა იყოს, კეთილი და მობიერი. ხალხს ასე ურჩევნია. აბა შეხედე, შიშისაგან ყველას ენა მუცელში ჩავარდნია. აქ ვისაც ხედავ, ყველა შენი ერთგულია, დაიჯერე, დამიჯერე და არ წააგებ. აბა მაჩვენე შენი ფეხუნა, შეხედეთ, შეხედეთ, როგორი წაღები აცვია, როგორ უხდება. კეისრული, პრიალა, ჭრაჭუნა, ჩემი პატარა კეისარი, კეთილი კეისარი, პაკ-ბუკ, პაკ-ბუკ, მობაკუნებს კეისარი, გზა გზამიეცით კეისარს. ჩემო წათე, როგორ გამაცინცე. მოიცა, მოიცა, მე სირცხვილია. მართლა მიხდება? ამ წაღების გახდა უფრო ადვილია, ვიდრე ჩაცმა. ტყუილად მიბრაზდები? მე არც ახლა ვიტყოდი რამეს, ახლაც გავჩუმდებოდი, მაგრამ იმ ხალხს რა უთხრათ? მართლა რომ ჩამოვიდნენ, ასე გულხელ დაკრეფილები დავხვდეთ? ხალხი რომიდან მოდის მამა ჩემის მკვლელი საპოვნელად, ჩვენ კი თითიც არ გავანძრიოთ? იქნებ მკვლელი ჩვენ შორისა? რა სიტყვიან? გეძინათო? დაბრმავდითო? თლად გამოშტერდითო? აი მე ჩვენს პოეტს. ჩვენს პოეტს, ჩვენს პოეტს. გავიგეთ, გეთანხმებით. შეცდომა მოუვიდა. შეცდომა მოუვიდა, მაგრამ უნებურად და არა წინასწარი განზრახვით. ამისთვის ხომ არ უნდა მოვკლათ? თქვი, უნდა მოვკლათ? დაუძახო ჯალათს. მათქმევინეთ. შენ გეკითხები, დაუძახო მეთქი ჯალათს? არა, არ შეიძლება. რა თქმა უნდა, არ შეიძლება. პოეტი სუბუქი ფრთოსანი არსება. როგორც კი ფრთებში მოკიდებ ხელს, ფერი ეკარგება. შეხედე სამარიდან ამუღებულს და ემსგავსა. პოეტი, რომელსაც შენ მფარველობ, არასოდეს არაა საშიში. როგორც ნესტარ გამოცლილი ქვეწარმავალი, ან და გაწვრთნილი მიმინო, ის შენს წერზე ჯდომას უკვე შეეჩვია და ყოველ ღონეს ხმარობს, რათა ათაში ერთხელ მაინც დაგიჭიროს, მსუქანი მწყერი და სიამოვნებისაგან აკრუტუნდეს, როცა თავზე ხელს გადაუსვა. ამიტომაც შენც უნდა მოითმინო და დიდ ბუნოვნად გაიღიმო კიდეც, თუ უნებურად დაგასკორავს ხოლმე. დაშჯილი და განდევნილი პოეტია საშიში, მკვდარიც კი. მის დაგლეჯილ სხეულს ხალხი ავგაროზებად ინაწილებს და მერე შენც იძულებული ხდები თავი მოიდრიკო, თავი დაიმდაბლო მისი ნეშტის წინაშე. ასე რომ, იფიქრე,
და უფიქრებლად ნაბიჯს ნუკადადგა, თორემ ეგლამაზი წაღუნებიც მალე გაგიცვდება. ჩვენ ზალადობის მომხრენი არასოდეს ყოფილვართ, პირიქით. ჩვენი მიზანია ჭეშმარიტების დადგენა ჭეშმარიტების საშუალებით. ის კი არა და აქაც გვირევია ზოგიერთი, რომისა და ჩვენი მეგობრობის უარმყოფელი. ჩვენ კი ვითმენთ. ბრძანებელო. ჩვენ ჯერ ვითმენთ აიეთ. თქვენც მოითმინეთ თუ შეიძლება. ჩვენ თვითონ დაგიძახებთ. დიახ, ზოგიერთს ჩვენი ყოფილი დამპყრობლის სპარსეთისკენ აქვს ხელი გაშვერილი. და ლაზიკის ნამდვილ ხსნას სპარსეთის ქვეშევდომობაში ხედავს, უფრო მეტიც. გამოდის და სახალხოდ ქადაგებს ამ უაზრობას, დღეისათვის ყოვლად მიუღებელსა და მავნებლურს. ხალხიც უსმენს. და რა თქმა უნდა, ზოგიერთი საბედნიეროდ ეს მთელ ხალხს არ ეხება. იგესლება და იჟღინთება რომაელებისადმი დაუმსახურებელი და უსაფუძლო ზიზღითა და სიძულვილით. მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებთ? სადა ვართ ამ დროს? მართლა გძინავს, მართლა დავყრუვდით, მართლა დავბრმავდით? არა და არა, ჩვენ აქა ვართ, ტახტებს ხედავართ და ამ ტახტიდან ყველაფერს ვხედავთ, ყველაფერი გვესმის. მაგრამ იმის მაგივრად უკიდურესი ზომები რომ მივიღოთ, საშოში ვერობ ჩავკლათ ამგვარი ბილწი, მე ვიტყოდი ჭეშმარიტი მამულიშვილისადვი ყოვლად უკადრისი ზრახვა და იმის ნაცვლად, რომ ჩვენი საერთო სახლიდან რაც შეიძლება შორს გავიტანოთ და გადავყაროთ ბოროტი გულისა და გონების, ეს განავალი შვიდად ვსხედავთ და ველოდებით. ჩვენი დიდი უფალი როდის მოახდენს სასაულს და როდის მოარჯულებს ამ გზაბნეულ ბატკანებს? სიტყვა ბატკანს ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ირონიით ვხმარობ. ბრძანებელო. ახლა ბრძანეთ, რისი თქმაც გინდათ? გისმენთ აიეთ? ოღონდ სიტყვა სიტყვით გაიმეორეთ ყველაფერი, რასაც კრებაზე ლაპარაკობდით. კეთილი ინებეთ და ჩვენც დაგვატკბეთ თქვენი მჭერმეტყველობით. ჩვენი ბნელი ხალხი ასე რომ აღუფრთოვანებია. გისმენთ აიეთ? მართალია, ლაპარაკი მარტო ადამიანს შეუძლია, მაგრამ ხანდახან ადამიანის პირიდან ამოსულ სიტყვას გველის შხამიც ახლავს ხოლმე. ქათმის სიბეცეც და კამეჩის მოუქნელობაც. ბევრჯერ გაუგონებიათ ჩემთვის, თუ ასეთი გულადია, აქამდე სად იყო გულადობა, ვისთან ჰქონდა მიბარებულიო. როცა ცალიფეხის სამარეში გიდგას, ცეცხლთან თამაში ადვილიეო. თავისი დრო მშვიდად მოჭამა და ახლა სახელს ეპოტინებაო. რახან ისედაც ვკვდები, ბარემ სახელოვნად მოვკვდეო. არ უარყო. ბევრამში მართალნი არიან. სანამ შარვალი არ გამოგვეწვა, ნაღვერთალი ვერ დავინახეთ. უპირველეს ყოვლისა, ჩემს თავზე ვამბობ. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველას გვეხება. ხალხი? ხალხი ბევრი იყო? ბიჭო, მოახედე ეგო ხერისარკე. დიახ, მბრძანებელო. მთელი ხეობა ისე გაივსო, თითქოს წყალი უცებადით დავ. თუმცა ფარტაზი ალბათ გეტყოდათ. გააგრძელე, გააგრძელე. ყველაფერს მოგახსენებთ და სამალი არაფერია. ვწდები თუ არა ამას, თქვენი მეფური გონება უკეთესად განსჯის. მაგრამ მე ჩვენი უბედური ლაზიკის სიყვარული მალაპარაკებს და ჩემი დღევანდელი სითამამეც ამ სიყვარულის ბრალია. უპირველესად იმას ვიტყვი, რომ არასწორად მოუტანიათ ჩემი ნათქვამი. არასოდეს და არც იმ კრებაზე არ მითქვამს, გინდა თუ არა სპარსელებს მივეკეთოთ მეთქი. ანდა როგორ ვიტყოდი, როცა ჩვენთვის სპარსეთიც და რომიც ერთი და იგივეა. ოღონდ არ ვიცი, რომელს უფრო ფართო ხახა აქვს, უმტკივნეულოთ რომ გადაყლაპოს. იქაც ეგრე თქვი? იქაც, რადგან სწორედ იქ უნდა მეთქვა. ისიც თქვი, ჩვენს უბედურ სამშობლოს ასეთი მწარე დღე ჯერ არ გატენებია მეთქი. ხალხმა ისე ამოიოხრა, გეგონებოდათ მთა ჩამოიქცევა. ჩვენი სამშობლო უფსკრულის პირას დგას და შეიძლება ხვალყველანი ამ უფსკრულში აღმოჩნდეთ. გესმით? გესმით რას ლაპარაკობს? სპარსელები კი იმიტომ ვახსენე იქნებ დღევანდელმა მძიმე მდგომარეობამ, დახმარების სათხოვნელად ისევ მათთან მიგვიყვანოს მეთქი. მოიცაიეთ. ასე ხელაღებით ნუ გადაწყვეთ ყველაფერს.
მართალია მე წარმოშობით რომაელი ვარ, მაგრამ ამჟამად ლაზიკის დედოფალი მქვია. ლაზის ცოლი და ლაზის დედა. ასე რომ ჩვენც შეგვიძლია შეგეცილოთ მამულიშვილურ გრძნობებში, თუ ამას მამულიშვილობა ჰქვია. ცხოვრების დადგენილი გეზის ასე უცბად და ხელაღებით შეცვლა ჩვენს სულწასულობასა და სიბეცეზე ხომ არ მეტყველებს. მოვიფიქროთ, მოვითათბიროთ, სად გაგონილა ყველაფერი ერთმა კაცმა გადაწყვიტოს. მეცე გავთქვი, თავი იმდენი ვატრიალეთ აქეთ იქით გზიდან გადახვევა ვერც კი შევამჩნიეთ მეთქი. ღმერთსავ ფიცავ თუ ყურებს უჯერებდი. მართალია, мама ჩემის მეგობარი ხარ, მაგრამ ყველაფერს საზღვარი აქვს. დიახ, ყველაფერს საზღვარი აქვს, მბრძანებელო. мама თქვენი რომაელებმა. ეგ ჯერ კიდევ საკითხავია შენ ისათქვი, რასაც გეკითხები. мама თქვენი რომაელებმა მოკლეს. რომა აბრეშუმის პირბადე მოიხსნა და ენა გამოგვიყო. უსაზღვრო მხოლოდ ჩვენი მოთმინება. საბედნიეროდ. დიახ, საბედნიეროდ მტერმა ნამდვილი სახე დაგვანახა. თეთრი ფაფუკი ხელები და სისხლით გაჟღენთილი თვალები. ახლა არც მისი ვერაგული განზრახვის დანახვა აძნელი. დიდხანს ვერც იმან დამალა თავის საბნის ქვეშ. სუნთქვა გაუჭირდა. შეშლილივით წამოვარდა საწოლიდან და ისე ღონივრად ჩაისუნთქა, ჰაერს მტვერივით ჩვენთან მიგვაყოლა. გუბაზის ცხელი სისხლი მდინარესავით გადადის ჩვენს დაბეჭავებულ სულზე და ამ სისხლით ყველანი ხელმეორედ ვინათლებით. ჩვენი ახალი ღმერთი, ჩვენი ერთადერთი ღმერთი, თავისუფლება, რომიკი მონა, ისევე როგორც ყველა დამპყრობელი მონაცავით ბილწი და დაუნდობელი, ავხორცი და გაიძვერა. მანვე დაანახვა მკვლელს გუბაზის მოღეღილი მკერდი და კისერი. ხელში კი ხანჯალი მიაჩეჩა. мама ჩემს ორი ჭრილობა ფერჩი ჰქონდა, სამი კი ზურგზე. მე მხოლოდ ერთი ჭრილობა მოიხსენია, ვარდივი წითელი და სურნელოვანი. მე თქვენთან საუბარი უკვე დავამთავრე, პოეტო. შეგიძლიათ გაჩუმდეთ. იცოცხლე, ლაპარაკი კარგი იციაიეთ. კაცის გაბრიყვება შეგიძლია, მაგრამ ჩვენთან ეგ არ გაგივა. მართალია, ნიჭის წართმევა სამწუხაროდ არ შეგვიძლია, მაგრამ ენა ჩვენს ხელთაა. ნიჭი კი ზარივითაა, ენას თუ ჩამოხსნი, გინდ ყოფილა და გინდა არა. ჰეიეტი მართლაც საუცხო ორატორია. გველივით მონუსხავს ხოლმე გამოუცდელ მსმენელს, მერე კი კისერზეც ადვილად შემოეხვევა. იმ დღესაც ჩეულებრივი ამბავი დაგვემართა. აიეტის ლამაზმა სიტყვებმა ყველას გონება შეურყია, სიტყვა დიდი ძალა, განსაკუთრებით მოსწრებულა თქმული. ვისაც მისი ძალა საკუთარ თავზე არ გამოუცდია, ადვილად დამარცხდება. სიტყვის ქნევა უფრო სახიფათოა, ვიდრე ხმლისა. ხმლის ერთი დაკვრით დიდი ერთი კაცი მოკლა. სიტყვით კი ერთბაშად შეგიძლია დააქციო მთელი ქვეყანა. ამიტომაც არვეთან ხმები აიეც. სიტყვის კაცს ჭკუაცა და სიფთხილეც მეტი მართებს, როცა სიბრაზე სიკაპასეს გავს ხოლო ჭიდაობა ფაფხურს. სოფსუ გაჩუმდე. გაჩუმდე და შეგუო, სანამ ყველაფერს თავისი სახელი დაერქმევა. არა, ფარტაც, რომაელები სხვანაირი ხალხი. რაც უფრო დაბლა დაუხრი თავს, უფრო მაღლიდან დაგიწყებს ყურებას. მალე ქედის ძვალზე უკანასაც შეგაფხანს. თუმცა ჩვენ არავით არი უსამართლობა არ ჩაგვიდენია რომაელების მიმართ, ჩვენი მეფე ქათამივით დაკლეს და მისი გულღუძლი სახეში მოგოყარეს, როგორც ძაღლებს ეკატრებათ. ჩვენი ბრალია. ჩვენ თვითონ ჩაუცუცხდით ძაღლებივით და არც შედეგმა დააყოვნა. ნუ თუ ყოველთვის ძაღლები ვიყავით, ანასე უცებ ვინ მოგვაშინაურებს?
რამ ნიშნულობა აქვს, რამ მოგვიყანა აქამდე? ბედის უკუღმართობამ, თუმტრის ვერაგობამ. თუ ორივე მერთად. მთავარია, რომ ასეთ საჭმელს შიმშილი სჯობს. ასეთ ყეფას, ხმუილი და ასეთ მეგობარს ისევ შენს დამპალ ჯოხზე დაყრნობა. სიტყვას მაშინ აქვს ფასი, თუ სარგებლობის მოტანა შეუძლია. ადამიანი ყველაფერში სასარგებლოს დაეცებს. ტაროშინ მიაქვს, ქუჩეც კი დაუდევრად გადააგდებს ხოლმე, არ იჭმება და იმიტომ. სიტყვაც ასია, არც ყველა სიტყვა იჭმება. იონჯი დგამ ძღარი ცხენი ღონიერიცა და სანდოც ხოლო თუ ლენცოფაც შეაყოლა, თვითონაც გაგიჟდება და შენს გადაგჩეხავს. სიტყვას კი მეტი უბედურების მოტანა შეუძლია, რადგან სულივით ხორცოა და უჩინარ. ვერც ბორკილს დაადებ, ვერც ქუჩეთში ვით გადააგდებ, ვერც საწამლავს დაუდგამ. ინდა თუ არა უნდა აწარო და შეინახო კიდეც. ამიტომ არ ვეთანხმები აიეც. მისი სიტყვა ლენცოფას უფრო გავს, თუმცა ცხერებს იონჭაც და უყარა. მოკლე ხმალი სიტყვით უნდა გააგრძელო ფართას. სიტყვა ხმალზე უნდა დასვა. თუ გინდა რომ ყველამ დაგინახოს და დაგიჯეროს. ძარიელი წუწუნი არავის არ ჭირდება, არც აინტერესებს. გინდა იონჯა დაარქვი, გინდა ლენცოფა. სიტყვა მიწაზე უნდა დადო. სიცხლიან მიწაზე და მაშინ ვეღარავინ მოგერევა. რადგან ეს მიწა ჩვენი ძვლებითაა სავსე. ჩვენი სიცხლითაა გაჭღენთილი და ეს ძვალი და სისხლი ყოველ წელიწად პურად და ღვინოდ გვიბრუნდება. სისუსტიცაგან თავბრუ რომ არ დაგვესხას. მუხლი რომ არ მოგეკეთოს. რომ არ დავიჩოგოთ პარტას. თორემ მიწა გაგვიჭყრება. პირთან მიტანილ ჯამზე ხელს საგვიკრავს და მამაპაპის სისხლი სახეში შეგვესხმება. ბაკურ, რა გაცინებს? კარგად ას თქვა, გაცინ. სასახლის მცველთა უფროს მეტი თავდაჭერა მართებს. სიფხიზლეც. არ გაინტერესებს მაინც სად დადის შენი ცოლი? რას აკეთებს? ზის და ზღვას უყურებს, მეტი არაფერი? დაქვნა, გამეცინა, ხომ არ მინდოდა? ეთყობა, სიტყვა გამიგრძელდა. ღმერთო, ჩემო, გამიგრძელდაო. დასაბმელი ხარ, აიეთ, დასაბმელი. მერწმუნე, ასეც მოხდება. თქვენ თვითონ ბრძანეთ, ყველაფერი სიტყვა სიტყვით გაიმეორეო და მეც აღარ შევამოკლე. თუ გნებავთ, გავჩუმდა. არა, ბარემ თქვი, ჩვენც ვიცოდეთ. მე მგონი აიეც ორი რამე შლება. მთელი ხალხის სახელიც ლაპარაკობს და რასაც ლაპარაკობს, ადრეც ათასჯერ თქმულა და ამდენჯერვე დავიწყებულა. ჩვენ მაინც ბოლომდე უნდა მოუსმინო და სატკივარიც გულისყურიც უნდა გაუსინჯოთ. თუმცა ეს სატკივარი სამყაროსავი ძველია და ბებერი. ამ სატკივარს უაზრო სიამაყე და სულწასულობა აჩენს და არა გონივრული განსჯა. დავიწყოთ იმით, რომ ჩვენ არავის ენაკლებად არ აღწყენია და არც განგვიცდია გუბაზის სიკვდილი, ხოლო რაც შეეხება ხალხს, მას მკვლელობა უფრო აინტერესებს, ვიდრე აღაშფოთებს ხოლმე. გუბაზი ჩვენ შორის ყველაზე ჭკვიანი, ყველაზე გულადი და ყველაზე ღონიერიც იყო. მაგრამ ეს ყველაზე ჭკვიანი, ყველაზე გულადი და ღონიერი, როგორც აიეტი ამბობს, ქათამივით დაკლეს. გუბას სამშობლოც ჩვენზე მეტად უყვარდა და ამიტომაც ადვილი შესაძლებელია, რომ თავის თავს თვითონვე მიუგზავნა მკვლელები, რათა ნაკლებად ჭკვიანებს, ნაკლებად გულადებსა და ნაკლებად ღონიერებს სათანადო დასკვნა გამოგვეტანა.
თქმა უნდა ჩვენი სული და გონება უპირველეს ყოვლისა შეაძრწუნა ამ კვლელობამ, მაგრამ შეძრწუნებამ კი არ უნდა წამოგვსალოს, როგორც ჩაბუდრებული ქაცმები მელის გამოცენამ. პირიქით, უფრო მაგრად უნდა მიეკრათ მუცლები ჩვენი ბუდის ფსკესა თუ იატაკს. მელიას ერთი ქათამი მიყავს ხოლმე, დანარჩენი შიშისა და დაბნეულობის მსხვერპლი ხდება. ქათმებს ყუა რომ ქონდეთ, კრიახითა და ქოთქოთით გულზეთმეტად აღარ გაიხეთქავდნენ და მელიასაც ისე დაელოდებოდნენ, როგორც გარდაუვალა უცილებლობას. მელიამ ქათამი უნდა წაიყვანოს, ქათამი უნდა წაყვეს. ბუნებას ასე უბრძანებია. ის რომ აქ იყოს, ერთი წამით რომ გაცოცხლდეს, თავზე ხელს არცერთს არ გადაგვისვამდა. განაჩვენ ქათმები ვართ. მეც ჩემს ლექსში ამგვარ აზრს ვანვითარებ, თუმცა ჩემი მწამსი უკიდურესად განსხვავებულია. პოეტო, თქვენი გამოსვლა ამჟამადაც ყოვლად უადგილოა. იძულებული ვართ თქვენ საკითხს თავიდან დაუბრუნდეთ უფრო საფუძვლიან. ბრძანებელო, მე უბრალოდ გაუგებრობის მსხვერპლი ვარ. რატომღაც შებრუნებულად გესმით ჩემი ნათქვამი. მე უკეთესად ვფიქრობ, ვიდრე ვლაპარაკობ. ალბათ მომავალში მაინც. სასაცილოა და სატრიალიც, როცა გონიერი არსება ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე ეგუება და იტანს მისთვის შეუფერებელ დამცირებას. ბევრი მკვლელობა მომხდარა ადრეც, შემზარავიცა და სამარცხვინოც, მაგრამ არ ამგონია რომელიმე ასე იოლა ჩაევოს. არა ხარ მართალი, ეს არ მოხდება. გუბაზი მართლაც მეფური პატივით დაიკრძალა, მკვლელები კი დაიჯებიან. თავს ნუ იღიზიანებ აიეტ, შენი სიბრაზე უსაფუძვლოა. ჩვენი მოთმინება კი ნამდვილად ქების ღირსია. ამაზედაც იფიქრე. ჩვენს დუმილსა და მოთმინებას შეიძლება სხვა სახელიც დაერქვას. მეტი სიფრთხილე გმართებს დედოფალო, რათა მომავალში მონაწილეობა თუ არა, ამ მკვლელობის თანამზრახველებად არ ჩაგთვალონ. ის რომ ახლა აქ იყოს, საყვედურით აგვავსებდა და დაგძრახავდა კიდეც, რადგან მკვლელები ჯერ კიდევ მშვიდად დანავარდობენ მისი სისხლით მორწყულ მიწას. მიწას ყველაფრის სატანა შეუძლია, კაცის გულს კი არა. მიწა გრილია, გულგრილობა კი დანაშაულია. წარმოიდგინეთ მაინც მის მკერდსა და კისერზე მშიერი ბარტყებივით პირდაღებული ჭრილობები. სანამ შურს არ ვიძიებთ, ამ ჭრილობებს სულ ასე ეშიებათ. ღმერთო, როგორ საცოდავად მოკლეს, თითქოს ჩვეულებრივი ადამიანი ყოფილი. მოიცა, აიეტ, მოიცა. შენ უფრო ლამაზად ლაპარაკობ, ვიდრე ჭკვიანურად. სიბრაზემ და უბედურებამ გონება დაგვიბნელა. გინდაც მკვლელი რომაელი იყოს, მაინც უსამართლობა იქნება მარტო ცუდი გამოვჩხრიკოთ, კარგი კი დავმალოთ. ცუდი და ბოროტი ყველგანაა. ერთი რომაელის უხამსობა არ შეიძლება მთელ რომს მივაწეროთ. არც ხალხის გაგიჟება და დაღუპვა დიდი მამულის შვილობა. თუ ნამდვილი მამულის შვილი ხარ, ხალხი უნდა დაამშვიდო და მოთმინება უკადაგო. ისევ მის სასარგებლოდ. რომი მოწყალია, მაგრამ ურჩების დასჯაც ეხერხება. მით უფრო როცა ამ ურჩობას ღალატის სუნი უდის, რომს გრძელი ხელებიც აქვს, აიეტ. ნუ დააგდებ ძველსა გზასო, ხომ გაგიგია? გამიგია, დედოფალო, გამიგია. ჩვენს ძველ გზაზე ბალახი ამოვიდა. ცხენის ნაფლუხარში წყალი ჩადგა და აშმორდა. ყორეს ეკალბარდი შეახოხდა და კედლის ბზარებში ჯოჯოები ჩასახდნენ. წყაროს თვალი სილითა და ღორღით ამოივსო. ეს გზა კი ადრე ჩვენი გზა იყო. ომშიც ამ გზით წავსულ ვართ და ქალიც ამ გზით მოგიყვანია. ამ გზაზე სიმღერაც გაგვიტანია და კუბოც. შენ რა გითხრაიეთ? რაღა დროს შენი ქალია? მე კი ვამბობ, რომ ის გზა
თვითონ დრომ დააძველა და დაივიწყა. ჩვენი მგზაზე ერთმანეთისთვის მხრის აქცევაც გვიჭირდა, რადგან ვიწროც იყო და მოკლეც. თითქმის იქვე მთავრდებოდა, სადაც იწყებოდა. სიცოცხლეს კი სივიწროე არ უყვარს. მას ღონიერი მხრები აქვს და ჩვენ საბრალო ყორებს ადვილად ანგრევს. ეს ამბავი კი არ უნდა გვაღონებდეს, არამედ გვახარებდეს. ახლა ჩვენი გზაც რომში მიდის. ჩვენც ხალხში გამოვედით, ჩვენც სახელი დაგვერქვა. ბოღმა და სიბრაზე მოსაზრების უნარს გვიკარგავს და ამიტომაც ჩვენი სათქმელის სხვისთვის გაუგებარი რჩება. კვლელობაც ჩვეულებრივი მოვლენა, როგორც დედაკაცისთვის ორსულობა, ბავშვისთვის კბილის მოცვლა, ან და ნაბილი კარზე ბალახის ამოსვლა. ყველაფერს, რაც კი ღმერთსა და ბუნებაში უქმნია, ორი მხარე აქვს. უბრალო მოკვდავისთვის მეორე მხარე ყოველთვის ბნელში რჩება, რადგან მის დასანახად ზედმეტად უნდა გაისარჯოს. ის იმას ხედავს, რისი დანახვაც ადვილია. შიშველ სხეულზე ნაჭრილობას ყველა მჩნევს, მაგრამ რატომ გაჩნდა ნაჭრილობები მაინც და მაინც ამ სხეულზე? ძნელია სახსნელია. ნუ მოვინდომებთ ყველაფრის ერთბაშად გაგებას. სიდინჯე და მოწმინება ორივე გონების შვილია. მე ყველაფერს ისე ვამბობ, როგორც კრებაზე ვილაპარაკე. თქვი, ნუ ჩერდები. კრებასაც თავისი წესი აქვს. ამან კი ყველაფერი თავდაყირას შეატრიალა. ყოველგვარი წინასწარი განსჯის გარეშე პირდაპირ დაადგინა ხალხო, რომი აღარ გვინდაო, რომს ისევ მიდია ჯობნებიაო, ეგო ხერიჭიქა გააგდეთ და ისევ ხმალს მოკიდოთ ხელი, რადგან ცხოვრება თქვენ რომ ასე მშვენივრად შეგუეც, უნდა შევცვალო. რა აზრი აქვს კრებას? თუ ჯერ დავადგენთ და მერე ვიმსჯელებთ. არ შეიძლება, წესი წესია. სად დაიკარგე ბიჭო? მოახედა ეგო ხერის არკეთ. ყოილად ნურავინ შეეცდება შეცვალოს ჩვენი ხალხის ხასიათი. ის ერთხელ მიცემულ სიტყვას არასოდეს არ უღალატებს და ერთხელ აღებულ ვალდებულებასაც ბოლომდე შეასრულებს. პირნათლად და გულითადად. ჭეშმარიტი მამაკაცის კისერი ვალდებულების თოკითაა გადახეხილი. ნორც ჩვენი გულის აჩუყებას ცდილობენ შურისძიებაზე მოწუწუნე გუბაზის წარმოდგენით. წუწუნი და ცრემლი უმწეოთა ხვედრია, მეფეს კი არ ეკადრება. თანაც ლაზიკის მეფეს, თანაც გუბას. ერთი წუთით ფარტას, ერთი წუთით ეგ სიტყვა არ დაგავიწყდეს. გუბაზი რომ დიდი მეფე და უბადლო მეომარი იყო, ამას ჩემი მტკიცება არ ჭირდება. თქვენ ყველანი ჩემზე კარგად იცნობდით. იცნობდით კი არა, მეგობრები იყავით მისი. მე მხოლოდ მოხარისის ბრძოლა მინდა გავიხსენო. გუბაზი რომ არ ყოფილიყო, ომს ნამდვილად წავაგებდით. კი, მაგრამ თქვენ ხომ მაშინ რომში ბრძანდებოდით, თანაც ძალიან პატარა იქნებოდით ალბათ. დიახ, რომში ვბრძანდებოდი და პატარაც გახლდით. მაგრამ როცა გავიზარდე, ყველაფერი მიამბეს. თქვენ თვითონ სად ბრძანდებოდით მაშინ? მე გვერდით ვახვდი მამა თქვენს ბრძანებელო. ხმალი რომ გადაუტყდა, მე გამომგლიჯა ხელიდან. ის გაცილებით უკეთესად ხმარობდა იერს. ესე იგი, შესმაგივრათაც ისი ბრძოდა? დიახ, ყველა ჩვენთაგან ის საქმეს ისაკეთებდა. ჩვენ მხოლოდ ახტაცებულნის შევცგეროდით და გულის სიამაყედ გვევსებოდა. გააგრძელე ფარტას, მე სხვა დროს მოუყვები. მე
დავამთავრე მბრძანებელო. გასაგებია აიეთ. აი ჩვენ ასე ვფიქრობთ. ჩემი რჩევა იქნება შენც ასე იფიქრო. ჯერ კიდევ დრო გაქვს აიეთ შენსა და ყველას, ვისაც ჩვენი ლაპარაკი ჭკუაში არ უჯდება, ხალხი შეიძლება გვიან იყოს. თუ რომი გვიბრძანებს თქვენ გამომჟღავნებას და დასჯას, დაგშჭით. მე პერში მთქმელი კაცი ვარ. მბრძანებელო, მე мама თქვენს სერტკულების ფიცი მივეცი და სიკვდილამდე ამ ფიცს არ ვღალატებ. ის რომ ცოცხალი იყოს, რომი ამდენს ვერ გაბედავდა. ამიტომაც მოიშორეს თავიდან. ჩემთვის ყველაფერი დიდი ხანია, ნათელია. არც ფარტაზის სიბრძნეს აღარ ძალუთ ჩემი ბებერი გონების გარდაქმნა და გადაბირება. თუ სამშობლოს სიყვარული და მისთვის ზრუნვა დანაშაულად ითვლება, მე საჟელისთვის მზად გახლავართ. როცა კი რომსა და თქვენს ბრწყინვალებას მოესურვებ. მაგაზე ნუ ვიდარდებ, ეგეც მალე იქნება. ახლა კი შეგიძლია წახვიდე. ბიჭო, სარკე! მოიცადე აიეთ. დღეს ძალიან მომეწონე. ისე ლაპარაკობდი, თითქოსაცაა გული გაუსკდებაო. მართლა ღელავდი? მე ყოველთვის ვღელავ, როცა ლაპარაკობ, მაგრამ არ იქნა და არა ამ გულის გასკთობა. მეც მასე ვარ აიეთ. მართალია, დიც არაფერს ვამბობ, მაგრამ ისე ვღელავ, თითქოს მაღალ კლდეზე ვიდგა და გადმოხტომას ვაპირებდ. იქნებ მართლა კლდის პირას ვდგავარ და არ ვიცი. მოსულელო. შენ რიღაცი გეშინი? შის შენთან რახელი აქვს. ეგ სხვა რაღაც იქნება. შენ ხელა გოგოებს ასე ემართებათ ხოლმე. მე კი მეშინია. ყველაფრის მეშინია. ასე მგონია, გაჩენის დღიდან რაღაცაში ვარ დამნაშავე. რაღაც დიდი ცოდვა მაქვს ჩადენილი, არ კი ვიცი რა. სამაგეროდ ვიცი, რომ პასუხი უნდა ვაგო ამ ცოდვისათვის. ადრე თუ გვიან ყველაფრისთვის პასუხი მომეკითხე. რა იყო? მარუთა ხომ დაბრუნდება? ადრე თუ გვიან ხომ უნდა დაბრუნდეს? ისეც რასასწავლიან აქამდე რომ ვერ დაისწავლე? შენ ისევ შენ სასაგრძელებ. რამდენჯერ გითხარი შენ არაფერში არ ახარ მეთქი დამნაშავე? შენ შენი გზა და ცხოვრება გაქვს. ყვავილის წვენით და ჩიტის ჭიქჭიკით გაშხენდი. იმას მოუარე. თორემ შენ წილ თაფლსაც სხვა მოწოწნის და შენთვის მოჭიქჭიკე ჩიცსაც სხვა დაიჭერს. ის მხოლოდ დღესა შენი და ყველაფერი დღესვე უნდა მოასრო. მე რას მეკურებ? მე ჩემი წილი ცხოვრება უკვე მოვჭამე. შისსა და ცოდვებზეც სხვა დროს ვილაპარაკოთ. წათი, ნუ ალოდინებ სიცოცხლეს. უშენოდ სიცოცხლეს მოწყენელია და უფერული. ქუჩაში რომ მივდივარ, ასე მგონია ყველას ზიზღით მიყურებს და ყველას ერთი სურვილი აქვს. კეთი ჩამარტყას, ქვამესროლოს, მომაფრთხოს. რამე ისეთი მითხას ადგილზე რომ მოვკვდე. გაქცევა მინდა. გავრივარ კიდეს, მაგრამ ისე ვიქვბრუნდები საიდანაც გავიგეც. აი თითქოს გაწრფნილი ცხენი ვიყო და ცირკის არენას გარშემო ვურბენდა. მივრგივარ კედლის გასწვრივ თავჩაქინდრული, ვერ ვხედავ, მაგრამ სხეული თავ გრძნობ ქვის ხორკლიან კედელს მტკივნეულად რომ მიბიძგებს ხოლმე. შემთხვევით თუ გამიხახო. თითქოს იარუსების ღრიალიც მესმის. უნებურად თავს მაღლავწებ და ღმერთო ჩემო. ყველა მიღიმის. ყველა თავს მიკრავს მოწიწებით. ბავშვები ყვავილებს მესვრინ, მე კი ნიში. მათი გმირისაც და მოწიწებული სამისაც. ყვავილებისაც ნიში. მითხარი აივე. მითხარი ვისი ბრალი. შენ უკეთკეცოდინე. მე ის ვიცი რომ შენ არაფერში არ ახარ დამნაშავე, არაფერში, ჯერჯერობით მაინც. სანამ ამ კედელს არ დაინახავ. აგი თვითონ ამბობ, სხეული თავ გრძნობ, ვერ კი ვხედავო. სანამ არ დაინახავ, სანამ არ გაუსინჯავ სისქეს სიმაღლეს, ვერც განგრევ და ვერც გადაახტები. ჯერაც სახელი იცი ამ კედელისა და არც მისი დანიშნულებისა გაგეგება რამე. ეთქობა ჯერ კიდევ პატარა ხარ. ამიტომაც უნდა ირბინო გაწრფნილი ცხენივით ამ კედლის გასწორება.
პატარა ხარ მანინა პატარა. თმაში თივის ბულული ჩაგრჩენია. ხოლო ბიბილოებზე ვერცხლის წკრიალა საყურეები კიდი. იცი რაზე მღერიან? პირიან. პირიან ჩემი საყურეები. ასე ციცოცხლეს სიკვდილი გვირჩევნია. სიკვდილი ადვილია, ის მაშინაა შემზარავი, როცა წარმოვიდგეთ ხოლმე. სინამდვილეში ისიც ისეთივე ჩვეულებრივი მოვლენაა, როგორც დაპატება, კოცნა, ხის საყვავება. მაგრამ თავის დროზე თვითონ იცის, როდის მოვიდეს, ჩვენ არ გვეკითხება. სიკვდილით არაფერი არ იცვლება, შენს ადგილს სხვა დაიკავებს, რადგან ბუნებისთვის ყველა ერთია. მეფის ქალიშვილიცა და წემსი გოგო. ნეტავი მართლა წემსი გოგო ყოფილიყავი. იქნება მაშინ მარუთაც აღარ გადახვეწილიყო. უსირცხვილო ქმარი მაინც არ ყავდეს. დაივიწყე ისო ხერი მარუთა, წავიდა, აღარ არის. წყვი! შენი წუხილი სიყმაწვილის სენია, მანინა. ეგ ყველა უნდა მოიხადოს. სიკვდილზე კი ნუღარი ფიქრა, თუ ჩემი მეგობრობა გინდა. ცხოვრება ისედაც ხანმოკლეა. შენ კი ლამაზი ქალი ხარ და ღირსიც ახარ, იგემო ყველა ამ ქვეყნიური ბედნიერება. რას მეყურე? მართალს გეუბნე. სევდა და ჭმუნვა თავის დროზე თვითონვე მოვა. ისინი სამყაროსავით ბებრები არიან და ჩქარი სიარული არ უყვართ. ნურც ჩვენ ავაჩქარებთ. შენი სიკვდილი გაუგებრობა იქნება მხოლოდ გაუგებრობა და უქნურობა, რაც კი ოდესმე კაცსა და ბუნებას ჩაუდენია. ამით მხოლოდ უმატური შვილის სახელს მოიპოვებ, ხოლო ამ სახელისთვის მსხვერპლის გაღება უაცრობა არ ხირს. ნუ გავიწყდება გუბაზის შვილი შვილი ხარ. ან შენს თავს უნდა ენდო, ან ბრბოს უნდა შეაფარო თავი. ბრბოს ტიქიასავით ღონიერია და ბრიყვი. დამშვიდდი ჩემო პატარა დედოფალო, გაიღეღე სული და ჩაიხუტე სიცოცხლე. შენი ფრთები სიყვარული. სიყვარული? როცა გიყვარს სიკვდილი აღარ არსებობს. სიყვარული თუ არსებობს, აიო, სიყვარული. განა ჩემი პატარა დედოფალი უარყოფს სიყვარულის არსებობას. არა, რა თქმა უნდა არა. სიყვარულის გამო უნდაც სწორედ კახპად რომ მაქცია. ნუ სულელობ მანინა. სრულებითაც არა. თუ კარგად დაუფიქრდები, თუმცა მომისმინე. ასე უფრო ადვილად გაერკვევი. შენ ხომ იცი აი, რატომ გადაკარგეს მარუთა? ჩემი გულისთვის, მე მომაშორეს. ჯერ ბავშვები არიან, მაგრამ მერე გვიან იქნებაო, არ მოეწონათ სასიძო. არ აღმოჩნდა ჩვენი შესაფერი. სასწავლებლად გავგზავნეთო, ტყუილია. მე დავხუპე. სიყვარულმა დაგხუპა ორივენი. სიყვარული უბედურების მოლოდინი ყოფილა მხოლოდ და კი გამიმართლა კიდეც. თავიდანვე ვიცოდი. თავიდანვე ვგრძნობდი რომ ასე მოხდებოდა. ედა ჩემის რჩევითა და мама ჩემის ბრძანებით დაგვაშორეს. გაგვთიშეს, გაგგვლიჯეს და გვამახინდეს, რადგან ერთად. ხო. ერთად ორივენი მართლა ლამაზები ვიქნებოდით, სასწავლებლად გავგზავნეთო. ტყუილია. ტყუილი. ცოცხალი რომ ყოფილიყო. ერთ სიტყვას როგორ ვერ მომაწყდი? აღარ შემიძლია აი. თვალები გამიწყალდა. სიზმარში ზღვას ხედავ. ცარიელსა და უსასრულო. ზღვამ გადაშტერა ასე. ზღვამ გიყო ყველაფერი. სხვანაირად იჭიჭიკებდი შვილი რომ გეძდეს კალთაზე. მერე ქმარი შენს ყოველმხრივ სანდო და ღირსეული, ხორბალივით არწყული, ვერცხლივით აწონილი, სატანსაცმლე ქსოვილივით გადაზომილი. პირველად შემეშინდა დავიბენი, მარტო ვიყავი, ტურის ლეშივით უპატრონო. გულიღა იყო ჩემი იარაღი, მეგონა გამისკდებოდა და მისი ნაფლეთები ჩემს გარშემო ყველას დახოცავდა. არა, არა მეთქი, უყვიროდი ჩემს თავს, თითქოს ის იყო ჩემი მშველელიცა და დამღუპველიც. ჩემს ქმარს კი უთხარი, სხვა მიყვარს, სხვას ვეკუთვნი მკვდარიცა და ცოცხალიც. შენად გინდი ვარ ნასხვის არი მეთქი. ახლა მომვარდება და კატასავით მიმახრჩობს, ან ხანჯლით თავს გამიპობს, ან და შეტრიალდება და სამუდამოდ გამცილდება მეთქი და ვიცი რა მიყვარს. არა უშავს.
მე ველაფერზე თანახმა ვარ. ეგ ამბავი ჩვენ შორის დარჩებაო. სიყმაწვილის ცოდვები ყველას მოგვეტევებაო. სულელი ხარ, სულელი, სულელი და კატალეკი. ყველაფერი კი არ უნდა თქვა. რამდენჯერ გითხარი ცხოვრება ბუტია ბავშვივითა ამეთქი. რასაც გაძლევს უნდა გამოართო, თორემ აღარ შეგივიდება. მეორეჯერ აღარ მოგცემს არაფერ. აი, დგესმის. შენ არაფერში ხარ დამნაშავე. ამიტომ არც უნდა გეშინოდეს. პირიქით. ახლა შენი უფრო ეშინიათ. რადგან ყველაფერი შენი თვალით აგაქვს ნანახი და შენი ყურით აგაქვს მოსმენილი. შენი ხმამაღალი სიტყვის სიკვდილივით ეშინიათ. მაგრამ ეს სიტყვა არც დროზე ადრე უნდა თქვა, არც დროზე ქვია. ნადრევსა და ნაჩქარებს მასხრათ იგდება ხოლმე. დაგვიანებული კი არავის სახარ ჭირდება. მეც ასე მომივიდა. შენ კი უფრო ჭკვიანი უნდა იყო, შენ გუფაზი შვილიშვილი ხარ. გეყოფა დაწყნარდი. ფერი აღარ გადებს. მე უნდა წავიდე. აი! არა მეთქი! ამოიგდე ეგ ფიქრი თავიდან. დასაბმელი ხარ აიეთ. დასაბმელი. გუბაზის შვილიშვილი, გუბაზის შვილიშვილი. ჩემი შვილობა ცოტას ნიშნავს? ბიჭო! სარკე! რაზე ფიქრობთ, პატარა დედოფალ? ფარტას. ფარტას. ნუ თუ მართლა გჯერა, რასაც ამბობდი. ნუ თუ ესა ერთადერთი გამოსავალი, თქვი ფარტას, თქვი. ოღო სიმართლე თქვი. ერთხელ მაინც იყავი გულწრფელი. ჩემთვის ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. რაც გინდა მთხოვე სამაგიეროდ. რაც გამაჩნია, ყველაფერ შეგისრულებ. ყველაფერს დავთმობ. ოღო სიმართლისათვის. დედოფალო, თქვენ ჩემ ხელში გაიზარდეთ. შვილი ვიდგეყურეთ. დედოფალო, დედოფალო. დედოფალი დედა ჩემი, არ არსებული ქვეყნის დედოფალი. შენის მითხარი რასაც გეკითხები. ოღონდ სიმართლე თქვი. სიმართლე მინდა ფარტას. თუ მარტო მე ვარ ასეთი. თუ მარტო მე ვარ, გავჩუმდები. ყველას და ყველაფერ შევეგუები და ვიცხოვრებ თქვენთან ერთად. მშვიდად და უზრუნველად. რახან ჩვენის თანებისთვისაც მიუცია ღმერთ ციცოცხლის ნება და უნარი. დედოფალო, ყველაფერს რომ თავი გავანებოთ, უბრალოდ ჯერ ასაკიც არ გიწყობთ ხელს ამდენი რამის გასაგებად. მე რომ სიმართლე გითხრათ, მაინც გამოცანაც დარჩება თქვენთვის ყველაფერი. სხვისგან გაგებულ სიმართლეს ფასი არ აქვს. ყველა ადამიანს თავისი სიმართლე გააჩნია და ამ სიმართლეს თვითონ უნდა მიაგნოს საკუთარი ცოდნით. ცოდნას კი თანდათან იძენს ადამიანი წვეთ-წვეთად და ერთი წვეთი ცოდნის მისაღებად ბევრი რამე უნდა გადახარშო შენში. ცრემლიცა და ღიმილიც, გაწვილებაც და წარმატებაც, სინანულიცა და სიხარულიც, სიძულვილიცა და სიყვარულიც, დაბადებაცა და სიკვდილიც, მორჩილებაცა და სიჯიუტეც. ყველაფერი, რაც კი ღმერთს მოუგონია და ადამიანს შეუთვისებია. სამაგიეროდ ცოდნის ის ერთი წვეთი წარსულის ჯურღმულებსაც გაგინათებს და მომავლის გამოცნობაშიაც მოგეხმარ. აი, მეც ეგ მინდა სწორედ. მითხარი ფარტას, რა გამოიცნო შენი ცოდნის ძვირფასმა წვეთმა? დარწმუნებული ვარ, ამ ხნის განმავლობაში ბევრ ნაგავს გადახარშავდა შენი გონება. რა გირჩია? თავისუფლებას მონობა ამჯობინო? რომის ტაბლიდან გადმოვარდილი შენივე ძვალი ღვთის წყალობად ჩათვალეო? შენ სენაზე ტირილს, სხვის სენაზე სიმღერა გერჩიო? ხო, ეგ მასწავლე. მეზიზღები. შენც მეზიზღები. დედოფალო, ერთი ადამიანის სიცოცხლე მართლა არაფერს ნიშნავს. არაფერი არ შეიცვლება იცოცხლებთ თქვენ თუ არა. მაგრამ როცა საქმე მთელ ხალხს,
მთელ ქვეყანას ეხება. მაშინ მონობას ჯობს სიკვდილს. გაჩუმება, თავის მოკატუნება, გარემოსთან შეგუება, რა? ენი ახალგაზრდა გონება კვიცივით ლაღია და დაუოკებელი. ახლა იგი ჭეშმარიტების შარაზე მიკუნტრულობს. შენი ბებერი გონება კი უთვალავი წლების ქსელში ობობასავითაა გახვეული. ვინიცის იქნება ამ ქსელში ერთი მსუქანი ბუზი კიდევ გაებას. როდის ღაფარდას განა რამდენ ხანს აპირებ ცხოვრებას. ცას ხომ არ უნდა გამოეკერო? ჩემი ნება რომ იყოს, არც მაღაზე ვიტყოდი უარს. სიცოცხლე დიდი მადლია. მას არ უყვარს, როცა არაფასებენ ის ვერც დიცხმაურ სიტანს და ვერც სულსწრაფებს. ყველაზე მეტად მოთმინებას აფასებს. საოცარია შენ რაღაცელი სიცოცხლისგან. ური ვერ დაგიღეჭია. წელკავისაგან სახე ისე გაქვს დაჭმუჭნული, თითქოს ღამით ბალიშის ქვეში ნახავდი. შეგიკრულესა და კორსული მთელ სასახლეს ესმის. გეგონება დაშლილა და ხელახლა აკოწიწებული. ცერუნდა მწარე მოსასმენი იყოს. სიმართლეს ბრძანებთ. მაგრამ ეს ერთი შეხედვითა ასე. ყმაწვილი და გამოუცდელი ყოველთვის ადვილად მოწყუდება. მართალია კბილები აღარ მაქვს, მაგრამ ნერწყვით დამბალი პურიც გემრიელია. და რაც უფრო დიდხანს გააჩერებ პირში, მეთ უფრო სასარგებლო და ადვილად მოსანელებელიცა. თუ კი ღვინოსაც ნელა სვენებით მიაყოლებ და არა ერთ ბაშად, როგორც ახალგაზრდებ მაიცია. წელკავზედაც მართალი ბრძანეთ, თუმცა სიბერე სხვა უფრო აბეზარი თანამგზავრებიც ახლავს შარდის შეხუთვას, რომ თავი დავანებოთ. მაგრამ ტკივილიც ისეთივე აუცილებლობა, როგორც შვება და ნეტარება. სანამ ტკივილს გრძნობ, ცოცხლობ კიდევაც, ხოლო რა ხან ცოცხლობ, ღმერთის საყედური წრილ მან ყოველდღიურ უსიამოვნებათა გამო დიდი ცოდვა. კუნესითაც მართლა კუნესი. ჩემი კუნესას ცხვებს რომ აწუხებს, ისიც კარგად ვიცი. წუხვარდა სულგრძელაც მოტევებას თხოულო. ესეც სიკვდილ სიცოცხლის ერთგვარი თამაშია. მართალია ცოტა სვაჭარდებ, ვაზვიადებ, მაგრამ ასეთი შმაკობა დასაშვებია. სიკვდილსაც ესმის ჩემი კვლესა და აღარ ჩქარობ ჩემს საყვანას. ამისთვის სიკვდილი შვება იქნება, მე კი გულჩილობაში ჩამეთვლებაო. კიდევ ერთხელ გთხოვ მომიტევო, თუ კი ჩემ კვნესას თქვენთვის ძილი დაუფრთხია. რა თქმა უნდა, ვერაფერი ზრდილობა. ტყუილად მებოდიშები ფარფას, თუ მძინავს ღვთის რისხვაც ვერ გამაღვიძებს. თუ არა გამსიამოვნებს კიდეც, გონია მართლა იტანჯები. შენც იტანჯები, ღმერთო ჩემო. ნუ თუ ყველაფერი ასე მარტივია, ასე ადვილი, არ შემიძლია ბარტას. აღარ შემიძლია შენი ბრალი. არ იგითხარი, სიცოცხლეს არ უყვარს, როცა არაფასებენ მეთქი. არც მე მიყვარს სიცოცხლე, თუ სიცოცხლე მხოლოდ ესა. განა სულ ასე არ იქნება, უსასრულოდ, სიკვდილამდე. ხო, ასე იქნება. რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება, მით უკეთეს. სიცოცხლე პურია და ამ პურით გამძღარი კაცი რძენიცა და ღონიერც. ამ კაცს სიბერე ჰქვია. სიბერე კი
განვლილი ცხოვრების მონელება შვიდად და უზრუნველად. მერე აღარაფერია, წვდიადის გარდა. ახალგაზრდობა შიმშილია. შიმშილი კი ყველა ცხოველს აგიჟებს, წონასწორობას უკარგავს, სიფთხილის გრძნობას უცხმუნგებს და ისიც მზადა ერთი ლუკმაპურისთვის შიშველი ხელებით მთელ ქვეყანას შეებრძოლოს. ქვეყანას კი რკინის საკალი ასხია, ამეკალზე ბევრ შეუხევია ხელიცა და გულიც. პური ასობისა ძნელი მოსაპოვებელია, უფრო ძნელია ამ პურზე უფლების მოპოვება. ამიტომ ყველა ვერ დაბერდება და ვერებული კაცი ღმერთივი წმინდა მის მიერ ოდესღაც ჩადენილი ყველაზე შემზარავი დანაშაულიც კი ცხოვრების ყოველდღიური ცეცხლითა განწმენდილი, გასპეტაკებული და დანაშაულად აღარ ითვლება. მას გამოცდილება ჰქვია და ყველა საკუთრება, ვისაც მოხმარა შეუძლია. დაბერებული კაცი მოკვდავი ღმერთია, მისი ყოველი სიტყვა ოქროსავი ძვირფასია, ცრემლივით მარილიანია, სისხლივით მძიმეა. თუ ადამიანმა თავისი ვნებები ვერ მოინელა, დაიღუპება. ვიცი ფარტას, ვიცი. მე არ დავბერდები და არც შენსავით ავყროლდები მონელებული ვნებების სულ. შენ ხომ არ ხარ ფარტას, როგორც ხელმეორედ გათხრილი საფლავი, გახწნილი გვამის სუნს, რომ აუშვებს ხოლმე. მართალი ხარ, ჩემს ნაოჭებში ათას წრეულის ტვერია ჩამკვდარი. ჩრჩილსა და ცაგვებს ჩემი მოსასხამი სუნთლად დაუძენციათ. ჩემს ტერფებს ბევრი თუნა და ტალახია უკრავთ თავიან გზაზე. ჩემი ხოლი და თვალი მარადიული სიმართლითაა დახშული. მეც ბევრჯერ გარდავცვლილ ვარ, მაგრამ არ მომკვდარ ვარ, რადგან ჩემი სიკვდილი არ შეიძლება. მე საჭირო ვარ და ვიქნები, სანამ იარსებებს სუსტი და ძლიერი, ბოროტი და კეთილი, სიმართლე და ტყუილი, მსხვერპლი და ჯალათი, ასე რომ ყოველთვის ვიქნები ჩემი სუნი, სიძველი სუნია. იგი ყველა სუნზე ადამიანურია. ხოლო ყველაფერი კარგი და ნამდვილი, რასაც რაიმე ღირებულება გააჩნია, ამ სუნის გარეშე წარმოუდგენელია. შენ კი განწირული ხარ, თუ კი ეს სუნი ყნოსვას გიღიზიანებს, ადამიანის საკუთარ სუნს ვერ უნდა გრძნობდეს. ის მაინც მითხარი ფარტას, რამდენ ხანს სწავლობდი, რამდენი უნდა ისწავლოს კაცმა შენსავით ბრძენი რომ გახდეს. სწავლა სიბერემდეო დედოფალო, სიკვდილამდე. საბრალო მანინა, ბებერი მანინა, მკვდარი მანინა, გაჩუნდი. აღარ შემიძლი. მართალს ბრძანებ დედოფალო, თქვენთვის ეს ნამდვილად მძიმე საუბარია. თქვენ სმენას ახლა მხოლოდ მუსიკა და პოეზია უნდა ართობდეს. შეხედეთ, როგორ ვითვალთვალებს ჩვენი პოეტი. ერთი სული აქვს, როდის მიაქცევთ ყურადღებას. პოეზია საუკეთესო საშუალებაა დროის მოსაკლავად. ვიქნებით მკაცრი, უყურადღებოდ დარჩენილი პოეტებიც ყვავილებით უცებ ჭკნებიან.
ღთაებრიო. რა? Ну მოიწღეთ პოეტო, არ გიხდებათ. მე ვის რიცხვასა და თქვენი მწუხარებას წარმავალი. რატომ ჩემს ვერ წერთ ხოლმე? არ მოგწონვართ. თქვენ თვითონ ახართ პოეზია. Поэзия да силамазе ამ შემთხვევაში თქვენი სილამაზე და ჩემი პოეზია საუკეთესო მეგობრები არიან. თვითონ მიყვირს ხოლმე იგივე სახეები, მეტაფორები თუ შედარებები, რომლებიც სხვა ნებისმიერ შემთხვევაში თვალის მომჭრელ ბრწყინვალებას იძენენ თქვენს წინაშე. უფერულდებიან, უშნოვდებიან. Поэтурат რომ თქვათ, თქვენი შთამაგონებელი სახე კალიასავით გადახდის ბალახის ერთი ღეროდან მეორესე. როგორც კალიაუს ყდება ხოლმე პატარა ბავშვის, ჯერ კიდევ გამოუცდელს, გაუბედავს, მაგრამ ჟინიანსა და ჯიუთითებს, ასევე უსკლდებით თქვენს ჩემს ხელოვნებას. მე მართლა ვგავარ კალიას. ერთი წამით ბალახის ღერზე დასკუპებული. ერთი წამით. ბალახი კი მიზისკენ იხრება წუწუნებს, ტირის არ უნდა რომ გამიჩეროს, არ უნდივარ, არ მოვწონვარ. ისე რატომ არ უნდა მომითმინოს ერთი წამით? ნუ თუ ასეთი ძნელია სატანი ვარ, მითხარი პოეტო. ხომ უნდა მოითმინოს ბალახმა ერთი წამით პატარა გამხთარი დითვალება მწვანე კალია? იქნებ? თვითონ კალიაა ესეთი სულსრაფი, მოუსვენარი და არ შეუძლია ერთ ადგილას თითხანს გაჩერდეს. ასეთი ლაპარაკი შორს აგვიყვანს. თქვენ კი სრულებით არ გავხართ კალიას. მე კალიას ხვათაშორის ვახსენე და უფიქრებლად. შეიძლებოდა რა თქმა უნდა უკეთესი შედარება მენახა. არა, ეს შედარება უფრო მომწონს. თქვენის მითხარით. კალიას შეუძლია სიყვარული. მანინა, მე დღეს ბევრი უსიამოვნება შემხდა. საერთოდ ცუდფეხზე ვარ ამდგარი. თუ თქვენც ჩემი გაპამპულება გინდათ, მე მართლა გეკითხებით. სერიოზულად. არსებობს თუ არა სიყვარული? მიპასუხეთ ოღონდ, ნურს თქვენ გამაპამპულებთ. სიყვარული, უმართო ჩემო. განა შეიძლება სიყვარულის სიტყვებში ჩამწყდება? არ ვიცი. არ შემიძლია. ვერ გიპასუხებთ. არც თქვენ იცით. მე კი ვიცი. მაგრამ არ გეტყვით. მე შემიძლია სიყვარული დავინახო კიდეც. საკმარისია ოთახში მარტო დარჩე. კარი მაგრად ჩაკეტო. ყველა სანთელი ჩააქრო. საბანი თავზე წაიხურო. და ყბები ერთმანეთს ისე დააჭირო საფეთქლები დაგებეროს და გეტკინოს. წევხარ მკვდარივით გტკივა და ხედა. მიფრინავს თავისთვის, მიხტუნაობს კენწეროდან კენწეროზე, ღორის ბუშტივით უშნოდ გაბერილი სულელი საცალციო. ქვევით კი მიწაზე ბავშვები მისდევენ, მუხლებსა და იდაყვებს იტყავებენ, ქვევს ესრიან, უყვირიან, ეძახიან. ის კი მიფრინავს უდარდელი თავისუფალი. თუ არ უნდოდათ რომ გაქცეოდა, ქვა უნდა შეებად. ან თოკის ბოლო პალოზე უნდა დაეხვიათ, ან წელზე, კისერზე. ღმერთო. აა, უკვე გვიანა. თვითონ თუ არ დაბრუნდა, ვერავინ ვეღარ დააბრუნებს. მაგრამ თავისით როგორ დაბრუნდება, თუ რამეს არ წამოედო დარჩა იფუშა. არა. არა, დაბრუნდება. რა თქმა უნდა დაბრუნდება. რამეს მოიფიქრებს? ჯერ კი ზის სიმარტოვის გამოქვაბულში, მუხლის თავებით სიბრაზის ლოდი უჭირავს. ზე თავის სიძულვილს ანთხებს და აშურის ძიების მახვილს ლესავს. აი ეს არის სიყვარული. რა იყო? ფერი რატომ წაგივიდათ? ეს არის მეთქი სიყვარული. სხვა ყველაფერი სისულელია. მანინა. აღარ მინდა თქვენთან ლაპარაკი, გამანებეთ თავი. დედოფალო. მე თქვენზე აუცილებლად დავწერ ყველაზე საუკეთესო ხატობას. არ დაბედოთ. ნებას არ გაძლევთ, გესმით? ოხ, პოეტო, პოეტო. რომელერც უნდა გასწოდეს თქვენი ღვთაებრივი ნიჭი. ასეთი ხელგაშლილობა მალე გაგაღატაკებთ. არ გაბრაზდე ღვთაებრივო. არ შეიძლება თქვენის თანას სათნო ადამიანს. რამდენჯერ გითხარი, ნუ ამბობ მაგ სიტყვას მეთქი. აქამდე სახედარი დაიმახსოვრებდა. არასოდეს არ ყოფილა სათნოება ჩემი ნიღაბი.
უბრალოდ იძულებული ვარ დაგიყვავო, როცა მინდა რომ ჩაგქოლო. და გასაჩუქრო, როცა მინდა რომ საკუთარი ტყავიც გაგაცრო. იმის ნაცვლად რომ მეც რომში მეცხოვრა. ქვეყანა მენახა. კეთილშობილი მამაკაცის ვნება განმეცადა. გომბეშოსავით ვზივარ ამ აკოთებულ ჭაობში, ყელამდე სავსე ბალღამითა და სიძულვილით. დიახ, მძულს ყველა და ყველაფერი. შენც მძულ ხარ, ჩემო პოეტო. ჩემის თანამდაბალი არსებისათვის ეგეც დიდი წყალობაა. გძულ ვარდ, ესე იგი ვარსებობ. ერთი ბრძენი ამბობს, პოეტი მსუბუქი ფრთოსანი არსებაო. საოცარია პირდაპირ შენზეა ნათქვამი. წადი, იფრინე მსუბუქო არსებავ. შენი დასჯა მართლაც სისულელია. ნეტავი ყველა პოეტი შენისთანა იყოს. თუმცა შენისთანა უფრო მეტია. და მათ არსებობას თავისებური გამართლებაც გააჩნია. ისინიც ადამიანები არიან. ხოლო ყველა ადამიანს არ შეუძლია სინდისის ქენჯნით გაიჩუმოს აკმოვლებული მუცელი. წადი, იფრინემ სუბუქო არსებავ. შენ სავსე სტომაქითა და ცარიელი სულით ჩახვალ სამარეში და ამით სამყაროს არაფერი არ მოაკლდება. იძინე მშვიდად, შენი სინდისი თავისუფალია. ვინაიდან არასოდეს არ შეუწუხები ხარ მას. ხ კაცი ბერეში ფეხი გაზრდოდეს პირველად ნახე. ვეღარ ჩამიცვავს. შენი აკი მითხარა ჩვენმა დედოფალმა, მაგის ჩაცმა უფრო ძნელია ვიდრე გახდაო. კალიშკუა მაინც სხვა. ჩადი რა, ჩადი, შეოხერო, ჩადი. ქონი წაუსვით ბრძანებელო. აკი წაუსვი. შენი ფეხზეც წაისვით ბრძანებელო. ფეხზე ქონი? უფრო ადვილად წავა ბრძანებელო. შენ უნდა თქვა კაცი ვარო. ხარ შენთვის არხეინა. არც ჭირი გადარდებს და არც ლხინ. იცი რა ამბობს ფარტაზი? ფარტაზი ამბობს მეფობას მსახურობა ჯობიაო. თუ იცი რატომო? რატომო და მსახური მთელი სიცოცხლე მეფის ნათელშუბს უყურებს, მეფე კი მსახურის გამოყეყეჩებულ სახესო. გასაგებია? დიახ, ბრძანებელო. ფეხზე ქონი რომ წავისო, წაღები შიგნიდანაც გაიქონება და გაფუჩდება. მერე შენ გამომიცვლი? კიდევ რას ამბობს იცი ფარტაზე? ფარტაზე ამბობს ბედნიერი რომ იყო, ცოტა ბრიყვიც უნდა იყო. ხომ ხარ შენ ბედნიერი? დიახ, ბრძანებელო. ასე რომ იყოს რა უჭირს ვითომა? ბოლომდე არ ჩადის, არ ჩადის, არ ჩადის. ძალიან ეთყობა. თუ სიარულში არ შეგიშლით, არაფერიც არ ეთყობა. თითქმის გაცვია ბრძანებელო. თითქმის რას ქვია ადამიანო თითქმის, ა? თუ გაცვია უნდა გეცვას როგორც წესი და რიგია. სრულებითაც არ მიშლის, აი, არ მიშლის. მიშლის კი არა და ისე ადამიანს ერთი ფეხი რომ ქონოდა, ნამდვილად აჯობებდა. მორჩენილი ვიქნებოდი ამ დავიდარებას. დიახ, ბრძანებელო. დიახ, ბრძანებელო, დიახ, ბრძანებელო, სხვა სიტყვა ვერ ისწავლი ამ სასახლეში. მამა! დაბრუნდა. ჩამოვიდა. ჩემი თვალი დავინახე. როგორ გამობძანდა ნაპირზე. პირმევა მე დავინახე. ისე მოდიოდა თითქოს მთელი ქვეყანა მის დასახვედრად იყო გამოსული. სულ ოჩი. აკი ვიცოდი. აკი გული მიგზნორდა. აკი ვამბობდი. დაბრუნდე ბაბუ. როგორ უთხრა? შენ უნდა მიშოვო მამიკო. ყველაზე გონიერი, ყველაზე ჭკვიანი, ყველაზე კეთილი, ყველაზე ამაზი.
ხალხში, კეისართა კეისარო, შენ უნდა მომეხმარე. შენ უნდა მიშველო, მამიჩემო, მამაჩემო, გემონდარე. არ უნდა დათქო. გელოდებოდა თქო. ჩვენ ძალით გავათხოვე თქო, არა? მე გათხოვილი არა ვარ. მაგას მოეტყვი. მოიცა რა, გოგო. რამ გადაგრია? ხომ ხედავ მუშაო? მამა! ეს წაღები უარესა დაპატარავებულა, რა უბედურება. ჩადი, რაღა ჩადი. ეს რა უბედურებაა, კაცო. მართლა ხო არ შემიცვალა ვინმე? მანინა, წყნარად მითხარი, დალაგებულად. რამდენად გავიჭრა? მეც ხომ ადამიანი. მარუთა დაბრუნდა, მამა. ჩემი აი ეს პატარა ბიჭირო იყო. ხანჯალი რო აჩუქე. ვერცხლისტარიანი აღარ გახსოვს? ხომ გახსოვს, რატომ აჩუქე ხანჯალი? მე რომ გადამარჩინა. მამა, ცოფიან ძახს რომ გადაუდგა წინ ჩემი გულისთვის. თვითონ უარესა შეეშინდა. მე რა შეეშინდა ძაღლი რომ ჩაქოლეს? მთელი კვირა ბოდავდა, მიშველი ცოფიანი ძაღლი მომდევს. რაო, ცოფიანი ძაღლიო? მე რა შენ ქმარს ვერ უთხარი? ძახს კი არა, ლომს დაახჩოს, ლომს. გააჩერე ექსარკი ადამიანო, რამ გადაგრიათ ყველანი? ჯოხით გააქცია. ჩემი გულისათვის. ჩვენ ხომ ერთად ვიზრდებოდით, მამა. სულ ერთად ვიყავით. თელი საათი ამწახებს ვიცვამ რა. გაგონილა ასეთი რამე, კაცო. ბაკური სადღა დაიკარგა? ან დედაშენი სად ბრძანდება? მამა. ჰა? მე მითხარი რა? მე ციუწყალში უნდა ჩამეყარა ფეხები. სიცხისგან დამესივდა ალბათ. ფარტას! ფარტა სადა ხარ, კაცო? ცუდი არაფერი მითხრა? ხომ შვიდობაა ჩვენს ქვეყანაში? ქვეყნის არა მოგახსენოთ. სასახლეში კი დიდი არეულობაა. ეგ არაფერი, ეგ არაფერი. სასახლეში ყოველთვის არეულობა. მაინც რა მოხდა? მარუთა დაბრუნდა. მარუთა? აბა მარუთა. მარუთა, თქვენ რომ გააძევეთ ლიპარიშვილი. კი, მაგრამ ლიპარი რაღალია დავსაჭეთ. ხომ დავსაჭეთ? დიახ, ლიპარი ღირსეულად დაისაჯა. სამშობლოს ხალატისათვის პირში ადუღებული კუპრი ჩაასხეს, ხოლო მისი შვილი მარუთა მამის დანაშაულის გამო თქვენგან შერისხული და განდევნილი დაბრუნდა. რა? როგორ თუ დაბრუნდა? აქ რა უნდა? ვინ დააბრუნა? მე ხომ ბრძანე. თქვენ ბრძანეთ, მარუთა კი დაბრუნდა. ოქროს ბალთიან ქამარზე რომაელი მხედრის მახვილი ჰიდია. ისეთი სანახავია ქალებს თვალები და ებრიცაც. ახალი, ახოვანი, თავი მამასავით ამაყად უჭირავს გვერდზე გადახა. არ მინდა, არ შემოუშვათ ხმალი წაართვით. პატურ, პატურ შემსკენ. არა, არა, შენ არ ვარ. წასული ვარ სამოგზაუროდ სულეთში მოუსვლელში კარი ჯაკეტეთ. არ შემოუშვათ. უცუნად გავხდები. აი, პარტა სადახა. რა მოგივიდათ? რა მოგივიდათ? გამოგცადით, დამშვიდით. მე ვფიქრებ, გავახარებ მეთქი. თქვენ კი სიცხვილია. შეცა პარტას. შენგან არ ამოდ. მე რა შუაში ვარ? ჩემგან რა კიდა? მე რასაც მეუბნებიან იმას ვაკეთებ. ეს არის ჩემი მოვალეობა. მიშველე პარტას, мама ჩემის უს გაფიცებ. წასაცმელი წარაფერი მას ამსთავში მიკრიარა. თელი ჩემი ქონება ეს წაღებია ნუწამართ ბალთა შენს მოკლებ შემოვე. შენ როში გამოკლებდი მომითხარი რა კიდა ჩემგა. წამოვთექით! სირცხვილია როგორი ქცევით მანინა ვიყურებს. არა, პარტას, არა. ეს ტახტი ნამდვილი მოგონილი. არც მე ვარ ნამდვილი, მეც მოგონილი ვარ შეთითხმილი. ათასნაირი დამპალი ფესვისა და ბალახის ნახაში. სადაც უნდა იქ ჩამასხავე ნუ შურ ჩემი პარტას. მამაჩემო სულს გაფიცებ,
მომეხმარე. არ შემოუშვა. ეს ადგილი მხოლოდ ჩემია. მე სხვანაირად ცხოვრება არ შემიძლია. მართლა არ შემიძლია. მე ხომ ლაჭარი ვარ. ლაჭარი რომ ვარ, ეს საღებიც იმიტომ მაწვია. მეფეც იმიტომ ქვია. შენ კი ჭკვიანი ხარ. ფართას ღმერთივით ბრძენი ხარ. როგორ უყვარდი მამა ჩემს, როგორ გაფასებთ. შენი გაზდილები ვარ ყველანი. ათექი მეთქი? ბავშვი მაინც შეიცვალა. არა, არ შემიძლია, არ შემიძლია! როგორ გონია, რა ვიქნებოდი, მეც რომ სხვები ვიქნა ცხოვრა, აკამდე საერთოდ არ ვიქნებოდი, ფარტას, ჩემი ძუნებიც არ იქნებოდა, დიდი ისიც, მამა ჩემის ხატრი, ასისთავობა მოეცათ, რომელი მელეგიონში, მაგრამ თუ პიროსავე ბრძოლაში არ მომკლავდნენ, ბრძოლის შემდეგ ფეხით დამკიდებდნენ ლაჭრობისთვის. მე ხომ მართლა ლაჭარი ვარ, ფარტას, თავს კი არ გაცოდებ, დამიჯერე. კემუთარები არ შემოუშვა. მომისმინე, ჯერჯერობით საგანგაშო არაფერია. ხომ შეიძლება მარუთა მანინას ხელის სათხოვნელად იყოს ჩამოსული? ეს მარუთა სხვა მარუთა. თქვენ რომ იცნობდით, ის აღარ არსებობს. გაქრა, გაითქვიფა. უნება კი სიცარიელეს ვერიტას. ამიტომ მისი ადგილი სხვა მარუთამ დაიკავა. რომაელმა მხედარმა, სახელმწიფო კაცმა. არავითარი სასწაული არ მომხდარა. მარუთა ბავშვი იყო. ყველა ბავშვი ცუსტი და სული. ეს მარუთა კი მამაკაცია. ჭკვიანი და ხონიერი. ქვეყნის პატრონი და მარჩენალი. მოვალეობის ტვირთით დამძიმებული, საქმის მცოდნე და საქმის მოყვარული, ხნელიცა და მთესველიც, დამკვლელიცა და გამტყავებელიც. მარუთას და მანინას ერთმანეთი უყვარდათ. ეტყობა სიყვარული მართლა ჯიუტი ცხოველი ყოფილა. რა ხან აქამდე გაუძლია? მარა, მანინა ხომ გათხოვილია? ეგ კი მართლა არაფერს არ ნიშნავს. მანინა ქმარს გაშორდება და მარუთას წაყვება. პირველები არ ვიქნებით, ვერც ვერავის გავაკვირვებთ. შვენიერი შემთხვევა გვაქვს ორი კურდღლის დასაჭერად. შვილსაც გაახარებ და ტერსაც შემოირიგებ. მარუთა აშკაცია, რომაელი მხედარია. როცა ლაპარაკობს, ხელი უნებურად ხმლისკენ აქვს. მაგრამ ჩემ კიდე რა უნდა? პირველი ნაწილის დასასრული. ოთარ ჯულაძე, წათეს წითელი წაღები. მონაწილეობენ: გოგა გორგასალიძე, ზინა გვერენჩხილაძე, ნანი ჩიკვინიძე, გია ლეჟავა, გიზო სიხარულიძე, გივი ჩუგუაშვილი, ზურაბ ცინცკილაძე, პავლე ნოზაძე, სოსო ხაინდრავა. რეჟისორი ბადრი მიქაშავიძე, ხმის რეჟისორი ნანა სანდუხაძე, მუსიკალური განფორმებელი ლალი სეთურიძე, რედაქტორი შოვინა კაცარავა. რადიო დადგმა ჩაწერილია 1998 წელს. მეორე ნაწილი. მეფე ბატონო, სამახარობლო თქვენზია. მარუთა დაბრუნდა. ბრძანდებოდეთ, ბრძანდებოდეთ, რატომ წუხდებით? სიხარულით მივესალმები ლაზიკის სახელოვან მეფეს. ლაზიკის მეფეც სიხარულით გეგებებათ თავის ქვეყანაში. სიხარულისგან ენა დამეფა. შვილივით მიყვარდი, შვილივით.
წარსულის გახსენება ყოველთვის როდია სასიამოვნო. დამერწმუნეთ, ჯობს მომავალზე ვიფიქროთ. წარსული გვამივით მძიმეა და ზედმეტი. რა დროს თქვენი წარსულია? ჯერ ყველაფერი წინა. ღმერთო ჩემო, მანინაც სწორედ ახლა დაიკარგა. მეგონა აქ დაგხვდებოდა მამიკოსთან. უცნაური გოგოა, თუ ახლავე არ გავაგებინე, არასოდეს არ მაპატიებს. მართალია, გოგოებს мама უფრო უყვართ, მაგრამ მაინც ჩემი ასლია, დედასავით ამაყია. ნუ ღელავ დედოფალო, მანინას ნახვასაც მოესწრებით. ალბათ გაგიშდება, სულ თქვენს ხსენებაშია. ბედნიერია ქალი, ვისაც მეგობარი და ქომაგი ყავს. დედოფალო, მას მერე ბევრმა წყალმა ჩაიერა. ბევრი რამე წაიყოლა თან. ბავშობა მიდის, სამაგიეროს კი არაფერს გვიტოვებს. შეიძლება მანინამ ვეღარც კი მიცნოს. როგორ გეკადრებათ? გაიზრდებოდა, დაქალდებოდა. მოხარული ვარ ყველას ჯამრთელად რომ ხედავთ. მანინას ერთი წუთითაც არ დავიწყები ხართ. დავიწყები ხართ კი არა, დილიდან საღამომდე ზღვასთან ზის თქვენს მოლოდინში. ალბათ ახლაც იქაა. არც ქარია მისთვის და არც წვიმა. ყველა ხომალდს უნდა დახვდეს, თითქოს ყველა ხომალდი თქვენ ჩამოგიყვანთ. რომ ვეტყოდი, დედა შემოგევლოს არ გაცივდე, შალი მაინც მოიხვიე მეთქი. რას ამბობ დედიკო, რა გამაციებს? მარუთაზე რომ ვფიქრობ, მთელი ქვეყანა მზითა გაჩახჩახებულიო. მშვენივრად ლაპარაკობ დედოფალო. აი, გულია მიჩუკდეთ, ბავშობა გამახსენდა. აი, ერთხელ მანინას წყალმა სანდალი წაართვა, გამოუდეკი, მაგრამ ვერ დავეწი. გაწბილებული გამოუბრუნდი, თავი მომწონდა, ვაშკაცობდი. დაღონება რომ შემატყო, მეორეც გაიხადა და წყალში გადაისროდა. დაუნდობელი იყო ყოველთვის. კარგია ბავშვების გახსენება, მაგრამ რამდენადა ჩვენ ვიცით, ჩემო ცვირფასო დედოფალ? გუბაზი ბავშვს არ მოუკლავს. როგორ გგონიათ, მხოლოდ და მხოლოდ ჩემი გულუბრყვილო, ჩემი ბავშვური სიყვარულის გასახსენებლად გამოვივლიდი ამოდენა გზას? მარუთა! გამარჯობა მარუთა. აი მანინაც, როდი შემოიპარე გოგო? მანინა, მიიღე ჩემი უმდაბლესი სალამი მეფის ასულო. აკი ვამბობდი, როგორ დაქალებულა, გამშვენიერებულა. ქუჩაში რომ შემხვედრო და ნამდვილად ვერც ვიცნობდი. შენ ძალიან გამოცლივ ხარ. პირველად ვიფიქრე, ვინ არის ეს უცხო კაცი მეთქი? იმედია, კარგად იმგზავრებდით. ჩვენი ჭაობები სუნმა ხომ არ შეგაწუხათ? ეს мама ჩემია, ეს დედი ვა, ეს ფარტაზი. ფარტაზიც აღარ გახსოვს? ეს კი ჩემი ქმარია. თუმცა გაგაცნობდნენ ალბათ. აი ასე ვცხოვრობთ ჩვენ. შენ კი როგორც გატყობ კითხვა არც გჭირდება. რა მოგივიდა მანინა? წადიშვილო, კაბა გამოიცვალე. ნუ გეშინი არ მოვაწყენთ შენ. დაჩუნდის. ახლა მაინც მაცალე დედა ჩემო. მარუთამ ყველაფერი უნდა იცოდეს. ეს ჩემი ქმარია მეთქი. მართალიც გითხარი და მოგატყუი კიდეც. თვითონ არ ვიცი როგორ აგიხსნა. არა. პატიებას კი არ გთხოვ, ან გამართლებას. უბრალოდ უნდა დამიჯერო. მე ხომ მარტო ვიყავი, სულ მარტო. თუმცა არა, შენ ყოველთვის ჩემთან იყავი მარუთა. შენ გამაძლებინე აქამდე. ახლა რაღა სიტყვით.
დაივიწყე ისო ხერი მარუთა წავიდა და აღარ არისო. ხომ დაბრუნდა? რატომ დამხობეთ? რატომ? როგორ დაგვაბიზღა ყველანი? ოღრა სულები ხარ შვილო, თუმცა შენით მესმის კი არა მშულს, არა როგორც დედას, არამედ როგორც მეორე ქალს. ბედნიერია ქალი, ვისაც მეგობარი და ქომაგი ჰყავს. ახლა მის დრო არ არის, დედოფალო? არა, სწორედ ახლაა დრო, რადგან ჩემმა ქალიშვილმა მიჩივლა, მეც უნდა ღიმართლო თავი, არა როგორც დედოფალმა, არამედ როგორც დედამ. ო დედოფალო, თქვენ არ გჭირდება თავის მართლება. ბოდის ვიხთი ასეთი მოულოდნელი უსიამოვნებისა. აი, თქვენ კი არაფერი გაქვთ საბოდიშო. არც ჩემს ქალიშვილს მამტყუნებ. ჯერ კიდევ ბევრი რამე ეპატიება ასაკის და თუნდაც დღევანდელი დიდი სიხარულის გამო. დიახ, მანინა მართალია. მანინა ჩვენ გავათხოვეთ. მაგრამ გათხოვებაც არის და გათხოვებაც. ეს უფრო ეშმაკური ფანდი იყო, ვიდრე ქალის და კაცის კანონიერი შეუღლება. მანინას ქორწილი სასიძოების მოსაშორებლად გათამაშდა, სხვების დასანახად, სხვების გასაჩერებლად. დამაცადე, აქ უცხო არავინა, სიმართლე კი ყველამ უნდა იცოდეს. ბაკური ჩვენი კაცია და მხოლოდ ჩვენი ხათრით ითავა შენი ქმრობა. ამას შენითაც უნდა მიხვედრილი ყავი აქამდე, მაგრამ არა უშავს, ახლა გაიგებ. ორივენ ერთად გაიგებთ და ორივენ ერთად გამომიტანეთ განაჩი. აგაშენა ღმერთმა. ერთი კივი ფიქრე მე არ შემახოცონ მეთქი ხელი, მაგრამ ამ საქმეში მართალი ვარ. თავში საცემი სხვაც მეყო. მოიცა ბაკურ, მე ჯერ არ დამიმთავრებია. თუმცა ყოველას რა აზრი აქვს? სიკეთე უნდა დაინახო. მე ჩვეულებრივი დედა ვარ და ჩემი საზრუნავი წუხილიც ჩვეულებრივია. ხმას არ მოვიღებდი შვილს რომ არ დავესმინე მარუთასთან. თითქოს მარუთა ხმალს შეშულებდა და ყველას ერთად დაგვერდა. არა, არავითარ შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში. მანინა ხმარს გაშორდება. ასეთი რამე პირველი არ იქნება. ვერც ვერავის გავაკვირვებთ. მშვენიერი შემთხვევა გვაქვს ორი კორდღლის. არა, გააგრძელეთ. მშვენივრად თქვით, მშვენივრად. ორი კურდღელი ვარ. და ერთ-ერთი კურდღელი ალბათ მე ვარ. მეორე კურდღელი კი მანინა. ამის თმა გინდოდა? ფარტაზი მყავს მოსაკლავი, ფარტაზი. მანინას ვინც უყვარს ის ჩემთვის კურდღელიც არის და ლომიც. გმარა. მე აქ უფრო დიდ საქმეზე ვარ ჩამოსული. ჩემი ვალია, ყველა ჩვენთაგან ის ვალია, დავიმშვიდოთ სინდისი. ყველაფერი უნდა დავივიწყოთ, სანამ გუბაზის მკვლელი თავისას არ მიიღებს. ამ საქმეში შენც უნდა დამეხმარო, მანინა. შენ ხომ გიყვარდა პაპაშენი? პაპა ჩემი? ჰო! პაპაშენი მოკლეს! მგონი ამის ახსნა განმარტება საჭირო არა, მაგრამ მკვლელი ჯერ კიდევ საპოვნელი ყავს. კი, მაგრამ მკვლელს აქ რა უნდა? აბა ჩემი ხომ რომაელებმა მოკლეს. შენ ისევ ისეთი გულუბყრილო დარჩენილ ხარ, მანინა. გავიცინეთ და გვეყოფა, ვიმოქმედოთ სანამ დრო ჩვენს მხარეზეა. დაყოვნება მარცხი საწინდარი. სიტყვას გაძლევ, უსამართლოდ არავინ დაიშვებ. შენ კი შენ საქმეს მიხედე. გუბაზი შვილიშვილი ხარ, ქმარი ყავს, მალე შვილიც გეყოლება. ცხოვრება ჯერ კიდევ წინა. ცუც ნურაფერს ვათქმევინებთ მტრებს.
შენ მაგ მარმალამის თვალები ჩემჯემოს. მიდი, მიდი და ამშვიდე. რამე არე ფიქროს მართლა. ჩვენ ბავშვობის მეგობრები ვართ. ძალიან გაგვეხარდა ერთმანეთის ნახვა. ჩაიბარეთ თქვენი მეუღლე. ყოფილიყო ბატონო, გესაუბრეთ. სულ თქვენ ხსენებაშია, მონატრებული ყავხართ. ოჩახ ბაკურ, რაინდი ყოფილხარ? კარგი კი არა, როგორც ვატყობ, ჩვენ ზედმეტი ვართ ახლა. არა! მოიცა, დავიხჩი ადამიანო, ნუ მეხვევი, სტუმარია. რასი ფიქრებს? მე სულაქარა ვარ. მარუთა ჩამოვაო რომ იძახდი. აგერ ბატონო, დაუთხარი რაც გინდა. ის იქცვენია. მიეფერე, მიესიყვარულე. რკინისა ხომ არ ახარ? ჩაიბარეთ მეთქი თქვენი მეუღლე. რისი მეუღლე, რა მეუღლე? აქ იგი დღეს ეგ თამაშობა იყო. თქვენ რომ ჭკუა ქონდეთ, სწორედ ახლა უნდა დაიბრალოთ მანინას ქმრობა. ეგ თუ გიშველით რამეს. ნუ დაგავიწყდებათ. მანინა ჩემი ბავშვობის მეგობარი. არ გამოვა ეგ ამბავი. მე არაფერში არა ვარ დამნაშავე. აქ უკვე მოგახსენეს როგორი ქმარიცა ვარ მანინასი. მე ერთი უბრალო მსახური ვარ და იმას ვაკეთებ რასაც მიბრძანებენ. თქვენი სამსახური ჯერ არ დამთავრებულა. და ჯერ ისიც საკითხავია თუ როგორ დამთავრდება. ხოლო სანამ მანინას ქმარი ქვიათ, უნდა მოუაროთ კიდეც. ჩემი სამსახური სხვა არის ბატონო. მე სასახლის მცველი ვარ და ტყუილად მუგამრებ დავამბავში. სხვარაც გინდათ ის დამაბრალეთ. მანინას ფრობაზე კი უარს მამბობ. საფეხნოთ ვაცხადებ. ყველას გასაგონად. მიდი ადამიანო, მიდი. რატომ უნდა გადამკიდო ეს კაცი? შენ ხომ მაინც იცი ჩვენი ცოლფრობა რომ ტყუილია? არ მინდა ბაკურ, არ მინდა. ბაკური ჩემი ქმარია. ნუ სულელობ მანინა. წადი კაბა გამოიცვალე. ბატონებო, ბატონებო. თქვენი სტუმართ მოყვარეობა საქვეყნოდა ცნობილი, მაგრამ დამერწმუნეთ, ეს უკვე მეტის მეტია. თანაც როდის იყო ასეთ ქრთამს, ამდენი მოწმის თანდასწრებით იძლეოდნენ, ჰა? აკი თქვი, ჩვენ ზედმეტები ვართ მეთქი. როგორ დაიბნა ჩემი გოგო, ასე იცის დიდმა სიყვარულმა. გამოიცვალე გოხერი კაბა. არა, არა. ბაკური ჩემი ქმარი. მალე შვილიც მეყოლება. ხომ მართალს ვამბობ ბაკურ? ხომ მართალს ვამბობ დედილო? დედილო, დედილო, მომილოცავს გენაცვალე. მალე შვილიც მეყოლება. შეიძლება ტყვილია, მაგრამ თქვენისთანა კი არა. ვაშლივით უბრალო და სრულყოფილი. თაში უნდა წავიყვანო, გამოქვაბულში უნდა გადავმალო. აქ თუ დარჩა, აქ თუ გაიზარდა, მაშინ სჯობს სულ არ დაიბადოს. მართალი ყოფილა აიეტი. აიეტი? მოიცა. აიეტი რა შუაში? ნისლი იქნება ჩვენი სამოსელი. ვარსკვლავი იქნება ჩვენი სანთელი. ხავსი იქნება ჩვენი სასტუმარი. ფოთოლი იქნება ჩვენი ჯამჭურჭელი. წემსები ყველს გვაჩუქებენ, რძეს დაგვალევინებენ. გვასწავლიან ცეკვასა და სიმღერას, ლექსებსა და ზღაპრებს. გვასწავლიან, როგორ გამოვიცნოთ ნადირი, ფრინველი, ქვეწარმავალი, ხეთუ ბალახი. ეს მგელიაო, აი ეს ტურაო, ეს მელაო, ეს კი გველიო, აი ეს ღრიანკალიო. ეს ბალახი აძინებს, ეს აცოფებს, აი ეს კვავსო. ხმაზე გამოვიცნობთ ხოლმე ჩხიკსა და კაჭკაჭს. შენ რა გითხრა მანინა? რა დაგიშავეთ ღმერთო ასე სულელებად რომ გაგვაჩინე ქალები? მანინა, ეგ ყველაფერი კარგია, მაგრამ ისიცა თქვი, რა საერთო გაქვს აიეთთან? ჰა? რატომ ახსენე აიეტი? მაგრამ სანამ იპასუხებდე, როგორც შენმა ბავშვობის მეგობარმა, წინასწარ მინდა გაგაფრთხილო. მაინცა და მაინც თავს ნუ გამოიდებ აიეტის დასაცავად. მაგის სათქმელად ჩამოხვედი.
ამდენ ხანს მაგას გასწავლიდნენ? ახარ ვიცი როგორ გადაგიხადო, მადლობა. აი ეც რასერჩი რახელი გავს შენ აიეთთან. ხომ არ უნდა დამღუპო შვილო, დაელაპარაკე ადამიანურად, რა მოგივით? დამშვიდდით ბრძანებელო. მანინა თვითონაც მალე მიხვდება უსამართლოდ რომ ადგინა გული. ჩვენ მალე შევრიგდებით. ხომ მართალს ვამბობ, ჰა? მანინა. ეგ სიცილიც იქისწავლე. რატომ ჩამოხვედი მეთქი? ვინ დაგიძახა? ვინ მოგცანება? არა, ჯერ შენ უნდა მიპასუხო. შენ ხომ არ გითქვამს რატომ ახსენე წეღანაიედი? რა საერთო გაქვს აიედთან? რაშია მართალი აიედი? აიედს თავი განები მარუთა. შენ მარტო ჩემთანა გაქვს საქმე. რაღაც თვალთ მაგცობ. განაიჭვი გეპარება შენ სიმართლეში. განა მტყუანს შეუძლია მეორე კაცის ასე ჩაქოლვა. მაპატი, ყველაფერი მაპატი, თუ შეგიძლია. მე ხომ არასოდეს არ მიფიქრია შენც რომ გტკიოდა, შენც რომ მიტანჩებოდი. მე იმ დღესვე უნდა მომეკლა თავი, როცა ჩემს მშობლებს დაუჯერე, დავყევი, დავმორჩილდი. ვიფიქრე რა მნიშვნელობა აქვს გათხოვილი მერქმება თუ გასათხოვარი მეთქი? ოღონდ თავი გაენებებინათ, ოღონდ აღარ გამეგო. ერთი და იგივე, ერთი და იგივე აღარ არის მარუთა. დაივიწყე, ამოიგდე თავიდანო. ჩემი შეცდომა ისაა, შენს მაგივრადაც რომ ვფიქრობდი, ასე მეგონა შენც მოგეწონებოდა ჩემი ეშმაკობა. მე ხომ ჩემი ჭკუით ვეშმაკობდი, სხვებს თვალს ვუხვებდი. სინამდვილეში კი, სინამდვილეში თვითონ მე მქონდა თვალები ახვეული ჩემი სულელური იმედებით. ბნელ კუთხეში მიყუჟული, ნაქურდალი ნიგვზით გამძღარი თაგვივით ნეტარებდი და იმის დროც არ მრჩებოდა შენი თვალებით ჩემი ხედა ყველაფრისათვის. მაგრამ არც ესაა ჩემი ბრალი. სიმარტოვემ გამომაშტერა, სიმარტოვემ გამაღატაკა ასე და ჩემი საკუთარი ტკივილის გარდა არაფრის დანახვა აღარ მინდოდა. თითქოს მარტო მე მტკივდა, თითქოს მარტო მე ვიტანჯებოდი. სხვები კი, სხვები მხოლოდ იმისთვის არსებობდნენ, რომ ჩემი ტკივილი ეგრძნოთ, ჩემი სატანჯველი გაეგოთ და სახურობად დამდგომოდნენ. შენც მათ შორის იყავი. ყველაზე მეტად შენ გავალებდი ამას და დღემდე ერთი წუთითაც არ დავფიქრებულ ვარ. მქონდა თუ არა საამისო უფლება. არც იმაზე დავფიქრებულ ვარ, თუ რამ ხელა სიძულვილს გინერგავდი გულში ჩემი უმეცრებითა და თავკერძობით. როგორ უნდა იცხოვრო ასე? ან მე როგორ ღა უნდა გიშველო? არა, არა, მე და ჩემმა ღმერთმა მართლა დამაბნი. აღარც კი ვიცი როგორ მოვიქცე. ან იქნებ мама შენის არ იყოს, შენს კურდღელი გონივარ, ჰა? ასე არაფერი არ გამოგვივა, მანინა. აკი გითხარი, მე სხვა საქმეზე ვარ ჩამოსული მეთქი. ასეა თუ ისე ახლა შენთვის არამწალია. მერე კი ვნახოთ. რაიმეს მოვიფიქრებთ. მარუთა, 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 მადლობელი ვარ მარუთა შენ, მაგრამ განა შენ მარუთა ხარ, მე რომ არ გიცნობ. მარუთა პატარა ბიჭია, ჩვენ ხომ არასოდეს არ ყოფილვართ ერთად. არასოდეს. რაღაცას იგონებ, ხომ იგონებ? შენ არც ჩემს სანდალს გამოვკიდები ხარ და არც ცოფიან ძახს გადასდგომი ხარ ჩემი გულისათვის. ტყუი, ტყუი, გესმის? ტყუილია. დამშვიდდი, დამშვიდდი მანინა. მე ტყუილად მსაყვედურობ. ანდა რაღაც გეშლება. როგორ უბრალო მხედარი და მეფის ასული? თუ გინდაც ლაზიკის მეფის ასული, დამერწმუნე,
არ შემეძლო ამაზე ფიქრი. არ, მე ახლა მხოლოდ სტუმარი. განა ასე ხვდებიან სტუმარს. სტუმარი მე ვარ. ის ხო მარუთა იყო. საბრალო მარუთა. სულელი ბიჭი. შურს ვიძიებო. შენი გმირი ვიქნებიო. ეს რა მოსვლია? რა დღეში ჩავარნილა? ახლა რა გაეშველება? არაფერიც აღარ ეშველება. აღარც არსებობს. ჩვენ მოვკალეთ ის პატარა ბიჭი, მაპატიე. მაპატიე საბრალო. მე ვარ დამნაშავე. მე მიგატოვე. მე ვერ გიშველე. მე მივეცი დასაგლეჯად შენი თავი სოფიან ძაღლებს, მაგრამ განგებ ვიბრმავებდი თავს. მეშინოდა. და იმიტომ სიმართლის მეშინოდა. ის კი არა, შენი იმედით ვცხოვრობდი დღემდე. ღმერთო, მკვდარი ბავშვის იმედით თავი მომქონდა. ვბაქიობდი, ასე და ასე უყვარვარ მეთქი. სხვებს ვახარბებდი. ესეც მაპატიე. თუ შეგიძლია. დღეიდან კი იცინე მშვიდად. დღეიდან აღარ შეგაწუხებ. ახლა ჩემი ჯერია. ახლა მე უნდა ვიძიო შური. შენი მკვლელი მოვიდა მარუთა. გესმის ბიჭო. შენი მკვლელი. აი თურმერისთვის მელოდებოდი. ხო. გელოდებოდი. გელოდებოდი. შენს მოლოდინში ვიყავ. ზღვის პირას ვიჯექიდა. ზღვას შენზე ველაპარაკებოდი. წყეული ციყავ ბარუთა მოლოდი. ანინა, გელოდებოდი. რომ იცოდე როგორ გელოდებოდი. არც დღე იყო ჩემთვის, არც ღამე. წეული ციყავ მარუთა. იმ უკაცრი დღეებისათვის, იმ გათოშილი ღამეებისათვის. ანინა, შიში დაიმედით ვიბრუნებდი სულ. შიში დაიმედი იყო ჩემი პური და წყა. წეული ციყავ მარუთა იმ შიშისა და იმედისათვის. ანინა, მომიფურთხები ამ კვლევაში. საუბედუროთ. სხვა აღარაფერი შემიძლია. ბაკურ, დააბრუნე. სანამ მანინა მობრუნდებოდეს და გამოისყიდდეს თავის დანაშაულს, ნება მომეცით, როგორც მამამ ბოდიში მოგიხადოთ, შვილის ყოვლად უმსგავსო და უღირსი საქციელისგან. შვილის დანაშაული მშობლებზედაც ვრცელდება. მართალი ბრძანდებით. შვილებიც ასევე ვალდებულნი არიან პასუხი აგონ მშობლების ნაცვლად. მე ამ შემთხვევაში ყოველგვარი ქარაგმის გარეშე ვლაპარაკობ. კიდევ ერთხელ გიხდით ბოდიშს. საბოდიშო არაფერი გაქვთ. ბრძანებელ. გონება გულის ბატონია. ეს კი ორივესათვის, გულისთვისაც და გონებისთვისაც ხელსაყრელია და სასარგებლო. ხოლო მანინასი მადლობელიც ვარ. სხვანაირად რომ შემხვედროდა, ვინ იცის, იქნებ მართლა. მე კი რომი მელოდება. მოგვიყევით რომის ამბები თუ შეიძლება. აქაურობამ სულთლად გამოგვაყროა. თქვენი თანასტუმარი ღვთის წყალობაა. რომი კარგადაა გაჩახებული. ბრწყინავს. რომში დიდი ამბები ხდება, დედოფალო. არა, მე სულ იმაზე ვფიქრობ, რა მაღელვა მანინას. რატომ უნდა დაეფრთხო მანინა ჩემს დანახვას? ვერ გამიგივე. არ ვიცი,
არ ვიცი, შეიძლება მომეჩვენა კიდეც, მაგრამ აი მისი საქციელი ნამდვილად დამაეჭვებელია. ა? თქვენ რას იტყვით, დედოფალო? მანინა საქციელი? დამერწმუნეთ, მეც არ ვიცი, რა ვიფიქრო. ასე მგონია, სახეში შემომარტყა მე დედას, დედოფალს. ნარ მანინას რაღაც აწუხებს. მანინა მიცის გუბაზის მკვლელის ვინაობა. როგორ გეკადრებათ? გუბაზის მკვლელი? მანინამ? ღმერთო ჩემ. კი, მაგრამ თქვენ როგორ გაშიატყვეთ? თუ აქამდე არ გაამხილა, უნდა ვიფიქროთ რომ არც ახლა გაამხილს. ის ან დააშინეს, ან არა, არც მინდა გავაგრძელო. მანინა ჩემმა მოულოდნელმა გამოჩენამ დააფრთხო, დააბნია, იგრძნო, რომ ვეღარ დამალავდა სიმართლეს. ის ხო მიცნობს, მან ხო მიცის ჩემი ხასიათი. განა ასე ხვდები ამ ბავშვობის მეგობარს, მაგრამ ახლა მანინა სამისოდ არ ეცალა. მისთვის მთავარი იყო თავი დროულად დაეღწია ჩვენგან, ყოველ მიზეს გარეშე, ყოველ გვარი საშუალებით, და ასედაც მოიქცა. ახლა მისთვის ყოველ წუთს ოქროს ფასი აქვს. ის მკვლელის გასაფრთხილებლად გაიქცა. მერტო ჩემ, გარეშე უძლებელია. თვალსა და ხელშუა განისხდა, თანაც სასახლიდან ნამდვილად არ გასულა. შემიძლია დავიფიცო, ისეთი აღელვებული იყო, ღორი ხარ რომ ითხრა. როდის გითხრა? როდის? ახლა ხარ. მოიცად, ესე იგი მანინა თქვენ ნახეთ უკანასკნელად? ასე გამოდის. სად ნახეთ? გავედით თუ არა, დავინახე. დერეფანში ტიროდა, კედელს ვიკვროდა და ბაშვით სლუკუნებდა. აღუ მეთქე, ოთახამდე მივაცილე, ფეხსაც ლივსითკა. მიაცილეთ? ოთახში არ შესულხართ? აბა კარგად გაიხსენეთ. შევედი, შემიშვა. მოიცეთ, თქვენ მანინას ოთახში რა გინდოდათ? სად მივდივარო? არ უთქვამს? როგორ მეტყოდა დედოფალო, ოთახიდან ჯერმე გამოვედი. ქალის ტირის რომ უყურებ, ცუდად ხდები. მართლა ღორი კი არა ვარ. მადლობელი ვარ, ჩემო ბაკურო. დედას გეფიცები, ჩემო ბაკურო, ასე მითხრა. ნაკი ღორი ხარო? ეგეც მითხრა, ეგ ადრე მითხრა დერეფანში. არ მომეკარო ღორო, ორჯერ თქვა. კი არა თქვა, იყვირა. ღორო, ღორო, არ მომეკარო. და თქვენ არაფერი უპასუხეთ? როგორ შეიშნოვეთ ღორობა? გწვი ერთი ვიღაც აღარ, ღორები თქვენში მოიკითხე. ბაკურ, ბაკურ. დედოფალო, ნუ თუ ვერ ხვდებით თქვენი მსახური რაღაცას რომ მალავს, ან იქნებასია საჭირო, იქნებ. თუმცა მიუყვეთ საქმის ვითარებას. მსახური, რომლის თანდასწრებითაც დედოფალს შეუძლია იტიროს, რაღაც საეჭვო მსახურია. აი რომში იყო ერთი ამგვარი შემთხვევა. ერთი რომაელი დიდებული ქალი თავისავე ეზოში იპოვეს მიწაში ჩაფლული, ნაწილ-ნაწილ აჩეხილი. იცით როგორ იპოვეს? შემთხვევით სხვათა შორის ღორმა ამოჩიჩქნა დინგით ქალის მშვენიერი ხელი. როგორ გონიათ, ვინ იყო მკვლელი? მკვლელი? რა შუაშია მკვლელი? ეს ჩემი სიძია. მსახური იყო მკვლელი, მისი ერთგული მსახური. ამ რამდენიმე წუთის წინ თქვენი ქალიშვილი ამ მსახურთან ერთად თავის ოთახში იყო და ტიროდა. მერე უცებ გაქრა, სასახლიდან კი არ გასულა. სად არის მანინა? სად არის მანინა? თქვენ სიძეს კითხე. სად არის, კაცო? შენ იცოლი, აღარ იტყვი? ბრძანებელო, თქვი იგი ბრძანებ.
არ ვიცი დედოფალო, შემიძლია დავიფიცოთ რამდენჯერაც გინდა. რას გამორბუდი ადამიანო, ვეშაპი ხომ არ არის, ქალია, სულელია, გეთქვა რამე, დაგიმშვიდებინა. სულ იმას რომ წუწუნებ, სულ იმას რომ გსაყვედურობ, თქვენი ქალიშვილი ოთახში არ მიშვებსო, ახლა ხომ შეგიშვა. შენი პირით ხომ თქვი შემიშვაო. მე და ჩემმა ღმერთმა ნამდვილად მიგვრშენი ამბავი. ახლა კი ნამდვილად გამიმარჯვე. ფიქრობ საკუთარ შესაძლებლობებსაც გადავაჭერებ. შენიერმა მუზებმა წყალობის თვალით მოგდიეთ. თუნებას მომცემთ, სხვა დროს გეახლებით. მე თქვენ არ გიცნობთ. როგორ მოგმართოთ? მე პოეტი გახლავართ. სხვათა შორის რომშიც მიცნობენ. აა, ძალიან სასიამოვნოა. მე მომწონს პოეტები. უცნაური ხალხია, ვერაფერს გაუგებ. სიცილის დროს ტირიან, ტირილის დროს იცინიან. და საერთოდ თუ არ მიწყენთ, ყველაფერს შებრუნებით ხედავენ, როგორც ყირაზე დამდგარი ჯამბაზები. პოეტის თავში, ისე როგორც ხვენში, მარადიული უწესრიგობას სუფევს. მე თანხმებით. ერთი პირობით, თუ ამ უწესრიგობას პოეტურ უწესრიგობას დავარქმევთ. რახან შინაარსი უცვლელი რჩება, რაც გინდათ ის დაარქვით. სახელი ქაფივითა, ქაფის მოხთა კი შეიძლება. აუცილებელიცა. მანინა ხომ არ გინახავთ? მანინა? განასე ადვილია მანინას ნახვა. მანინა კალიასავითა. მე არ მომიგონია შედარება. თვითონ თქვა კალიავარო. წვანე დითვალება. სხვათაშორის მართლაც არის რაღაც მსგავსება. დგახარე საუბრები გონია რომ გისმენს, მოიხედავ და სადღა. სკუპ სკუპ მიხტუნავს ბალახებზე. მანინა ერთადერთი ურთულესი და ამიტომაც საინტერესო თემაა. იმედი მაქვს, როდისმე ამასაც დავძლევ. რამდენჯერ გაგაფრთხილე უნებართვოთ ნუშემოხვალ მეთქი? ღთაებრიო, როგორ გეკადრებათ დედოფალო, როგორ გეკადრებათ პოეტებს რომში ძალიან აფასებენ. კეისრების სადილადაც პატიჟებენ ხოლმე. ეხლა ნება მომეცით დავკითხო დამნაშავე. თქვენ კი აქე დადეგით პოეტო. დამნაშავე? ბაკურ, სად არის მანინა? თქვენ გეკითხები დაყრუვდით? რა გინდა ადამიანო გამაგებინე? თუ სტუმარი ხარ, სტუმარივით მოიქეცი. რას დამყვირი მამინაცვალივით? მე ჩემი უფროსი მყავს. მე მხოლოდ ჩემს უფროსს ვემორჩილები. მე მსახური ვარ, მცველი, გასაგებია? მართლა სიძე ხომ არ გგონი ვარ? სიძე სახელად მქვია მხო? უპასუხე ბაკურ, როცა გეკითხებიან, უნდა უპასუხო. ხომ არ თამაშობ? სათამაშოდ ნამდვილად არ გცალია. მე მგონი არც ამისო განწყობა. დიდი დანაშაულია ჩადენილი. ახლა მხოლოდ ღორის დინგია საჭირო. ღორის დინგი. ეს ჩვენი პროფესიული გამოთქმა პოეტო. თქვენი პოეტური სმენისთვის შეიძლება ცოტა შეურაცმყოფელიც იყოს, მაგრამ ფორმულასავით ზუსტია და მარტივი. დანაშაულის მოულოდნელ გამომშხავნებას ნიშნავს. თუ შეიძლება მეწავა, სხვა დროს გეახლებით. სად არის მანინა? გეკითხებით, სად არის მანინა? ლაზიკის მეფის ასული, რომის ქვეშევრდომი, სად არის? არ ვიცი. მარჯვენას გეფიცები, ღმერთს გეფიცები, პატიოს ნებას. ა, ფიცი სამხოლოდ ველურებს ჯერად, ფიცი ადვილია. გირჩევნია შენი ნებით აღიარო ყველაფერი. განაჩენის გამოტანის დროს გავითვალისწინებთ. თანაც თუ ალღო არ მატყუებს, შენ მთავარი დამნაშავე არა ხარ. ჰო, პოეტურად რომ თქვათ, შენ ხანჯლის წვერი ხარ, ჩვენსკენ მომართული ხანჯლის წვერი, რომელიც იჩხვლიტება, ჭრის, კლავს კიდეც, თუ ხანჯლის ტარი უბრძანებს და დააწვება. მთავარი ძალა ტარშია. დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, ტარსაც მივწვით. არა, ეგ გამორიცხულია, ეგ გამორიცხულია. ბაკური ჩემი ერთგული მსახურია. ყველაზე პირველად ერთგული მსახურები ხდებიან მოღალატეები. ეს
არც პირველი შემთხვევა, არც უკანასკნელი. ისტორიის საკუჭნაო სავსეა აი ასეთი ერთგულად მოღალატე მსახურებით. მათ ყოველთვის უტყუარი ხელი აქვთ. ზეპირად იციან სათფეთქავს მათი მბრძანებლის მთავარი გული. კიდევ ერთხელ გიმეორებ, გირჩევნია აღიარო სიმართლე. კარგით, მაშინ მე გეტყვით, თქვენ არა მარტო გააპარეთ მანინა სასახლიდან, არამედ ჩვენი დაბრმავებაც მოიწადინეთ. თუმცა ესეც გასაგებია, არც ეს გაგემტყუნებათ. მიეფარა თუ არა მანინა თვალს, გულმა რეჩხი გიყოთ, ტანმა გიაზრათ, რაღაცა რომ დააშავეთ, უნებლიე მონაწილე რომ გახდით ბნელი საქმისა. ახლა გინდოდათ თუ არა, ბოლომდე უნდა დაგემალათ ყველაფერი, ასეთაც მოიქეცით, მაგრამ უნებლიე დანაშაული გაწუხებდათ, გაბრმავებდათ სხვათა სიბრმავის მოწადინეს და ყოველ ნაბიჯზე გამჟღავნებდათ კიდეც. აბა გაიხსენეთ, განა თქვენ თვითონვე არ განაცხადეთ შემოსვლისთანავე მანინა სასახლიდან არ გასულაო? კი, მაგრამ რატო? განა ვინმე მკითხათ მანინა სასახლიდან ხომ არ გასულაო? წამოგცდათ. ჰო, წამოგცდათ ის, რაც უნდა დაგემალათ, რისი დამალვაც გთხოვეს, რაც ძალით შემოგაჩეჩეს. ამიტომ იყო მართლა ღორივით რომ მოედეთ ღობე ღორის. ფიქრობდით დროს მოვიგებ, ამასობაში მანინაც დაბრუნდება და ყველაფერი მშვიდობიანა დამთავრდებაო, მაგრამ ანგარიში შეგეშალათ. თქვენ დაპატიმრებული ხართ რომის იმპერიის სახელით. მომეცით ხმალი. ნუ ვიქნებით გულუბრყვილონი. გუბაზის მკვლელობას ჩვენ არავის ვაპატიებთ. რომი თქვენით უკმაყოფილოა, რომმა ყველაფერი იცის. არა, შეუძლებელია. ეს სიტყვა ჩვენთვის არ არსებობს. ხმა მოიღე ბაკურ, რამ გაგაჩუმა, ტრებით გაივსო ქვეყანა. დიახ, დედოფალო, ლაზიკაში შეთქმულება მზადდება. ჩვენ სწორედ ამიტომ ავართ აქ. უკანასკნელად გეკითხები, სად წავიდა მანინა? სად არის აიეტი? აიეტი? აიეტი აშუაშია. მანინა აიეტის გასაფრთხილებლად წავიდა, ბრიყვო. აიეტის გასაფრთხილებლად. ჩვენ რომიდან ხედავთ იმას, რაც შენს წვირწინ ხდება, მაგრამ ვერ შეგიმჩნევია. დიდი გუბაზი აიეტის მოკლულია. აიეტმა მოკლა. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომთან რომ მეგობრობდა. ვერ მოინელა, ვერ აპატია. ძველთა უფროს მახვილი თვალი უნდა მქონდეს. მეფის სიძესაც. აი! თვალი! არა! არა! ამას რა სერჩი მხეცო? მე სხვა მტრებზე გითხარი, ჩვენს მტრებზე. თქვი, უბედურო, თქვი! თავხნუ იყო. დედოფალო, დედოფალო, სირცხვილია, სირცხვილია. მე კი არ მრცხვენია. არავისი არ მრცხვენია. არავისი. ბაკური ჩემი საყვარელია. ბაკური ჩემი საყვარელია. მე ბაკურის ხასა ვარ. სირცხვილია, სირცხვილი, დედოფალოს. მე ხალი ვარ. მე ჩემი საკუთარი სამეფო მაქვს. და იქ მე ვარ ყველაფრის ბატონ პატრონი. იქ ყველაფერი ისე ხდება, როგორც მე მინდა. თქვენი წესები და კანონები იქ არ ვრცელდება. ჩემი ვნება და სურვილია წესიცა და კანონიც. გესმით? წესიცა და კანონიც.
ეს წესი და კანონი ღმერთის მინზე ქალის ფრჩხილებით ამოკანონული. ქალის სისხლით დაწერილი და განტკიცებული. ხოლო რაც ქალის სისხლით იწერება ხელშეუხებელია. გარდუვალია, მარადიულია. ყველასათვის სავალდებულოა, საკუთარი შვილისთვისაც კი. რომელ სირცხვილზე მელაპარაკები, მონავ, განამთელი შენი ცხოვრება სამარცხვინო არაა? ერთი ხელით შოვც რომ გადაგკრავენ, მეორეზე საკოცნელად მივარდები ხოლმე. რატომ არ აგრცხვენია? ჩაიწვიე გოხერი წაღები, ჩაიწვი გამოგადგება. დედოფალო, მაინც არ არის სასიამოვნო ჩვენი ოჯახური ამბების ასე საქვეყნოდ გამოჩნდება. ბრალია შენი. ეგარ გამოვა, ეგარ გამოვა ჩემო ძირფასო. გადაბრალება ადვილია. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით და ახლაც ერთად უნდა ვიყოთ. ჩვენ მხოლოდ ასე შეგვიძლია ცხოვრება. მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია ავიტანოთ ერთმანეთი. ეს განა შენი ბრალი არაა? დედოფალი ჯარის კაცთან რომ წვები. გჯობია და იმიტომ. ისიც კი გჯობია. კაცი მაიც. შენ მაშვილმა კი არინდომა? ხო, არინდომა. იმიტომ რომ აი ისიც შენსავით ბოთია და სულელი. მე მგონი ცოტა გადაუხვიეთ გზიდან. ყველაფერი კი არ უნდა თქვა. ყველაფერი არ უნდა თქვა, სირცხვილია. რა გაშველებოდა? ეგ სიტყვა რომ არიცოდე. აკი გითხარი. არაფრის არ ამრცხვენია მეთქი. მართლა უსირცხვილო ყოფილხარ. არაგანა არ ვიცი რატომაც შეიძლება საკუთარი ქალიშვილი. იმიტომ რომ კურო დაგიწუნე. ხო, მართალია, მართალი. სანამ ბაკური ჩემი სიძე გახდებოდა, ჯერ ჩემი საყვარელი იყო. მე კი ქალიშვილს დავუთმე. ყველა დედა არ დავუთმობდა. მოყევი ბაკურ. როგორც იყო, ნებას გაძლევ, ამისთვის არ დაგჟია. რა ჩემი ბრალია, ძალი ჩემრთეს არ მინდოდა, არ მინდოდა. გაჩუმეთ ღვთის გულისათვის აღარ შემიძლია. არა ჩემო ძვირფასო, იმდენი ვაჟკაცობა მაინც გეყოს. სიმართლეც ბოლომდე მოისმინო. ჩვენ ცხოვრებამ შეგვაერთა. შენი სისუსტე და ჩემი ძალა. შენი სიბეცე და ჩემი გამჭრიახობა, შენი სიხარბე და ჩემი მომხვეჭელობა და ბოლოს შენი იაფის სული და ჩემი მძიმე ქისა. ყოველთვის ერთად უნდა იყოს. წოდა სწორობა რომ არ დაირღვეს. ჩაიცინეთ კი ეგ წაღები, კიდევ გამოგადგება. ეს არის ბაკურის მთელი დანაშაული. ეს კი თქვენ არ გეხებათ. პირდაპირ გეთქვათ, თქვენ ხომ აი ეტი გაინტერესებთ. ბაკური ამ საქმეში უბრალოა. აი ეტია მოღალატე, აი ეტია ჩვენი დაუძინებელი მტერი. აი ეც ყველა ვეზიზღებით და არც მალავს. ჩვენი დანაშაული მხოლოდ ისა, აქამდე რო ვერ მოუარეთ. უთქვენ მართალია, მართალია, აი ეტი მოღალატეა. რამდენჯერ გავაფრთხილე კიდეც, გავაფრთხილე. ხედავთ პოეტო, რა ამბები ხდება მიწას. ეცადეთ დაიმახსოვროთ, ლიტერატურაც ისტორია. დედოფალო, თქვენი საქციელი მხოლოდ და მხოლოდ ქების ღირსი. ყველას როდი შეუძლია აღიაროს დანაშაული, რაც არ უნდა პატარა და უმნიშვნელო იყოს იგი. აი ეტი ნამდვილად მოღალატე, აი ეტია გუბაზის მკვლელიც. ეს ამბავი ცნობილია ჩვენთვის, მაგრამ კარგია თქვენგანაც რომ ითქვა. ჩვენ დიდხანს და მოთმინებით ველოდებოდით, როდის მიხვდებოდით და იტყოდით ამას. ახლა კი ეჭვისთვის ადგილიც აღარ რჩება. დამნაშავე ცნობილია, განაჩენიც გამოტანილი. მაგრამ მისი აღსრულება არც ისე ადვილია, როგორც ერთი შეხედვითაც ჩანს. აი ეტი ეშმაკი მტერი.
ის მამული შვილის ნიღაბსა ამოფარებული და მისმა დასჯამ შეიძლება ხალხი აახელოს. ჩვენი საბრალო, ჩვენი სულელი ხალხი, ხალხს აიეტი თავისი კაცი ჰგონია, გუბაზის მადლის ცხიაო, ჩვენც ამაზე გვიკვდება გული. ამიტომ ვითრევთ ფეხებს, მაგრამ სად წაგვივა, სად დაგვემალება? ცოდვა გამოდენის ბუნაგიდან ვერ მოისვენებს, თუ ყველას არ დაანახა სისხლიანი ხელები. აი რა შეეხება ბაკურს, შეიძლება ცოტა ავჩქარდით, მაგრამ საბოლოო ჯამში ბაკურიც დამსახურებულა დაისაჯა. მომავალში უფრო ფხიზელი მცველი იქნება. აჰა, შეიხვიე. ცალთვალა მცველი უფრო საშიში შესახედავია. მტერს თავზარს დასცემს ცალთვალა მცველი. რა სიტყვი, პოეტო? ხომ კარგია, ჰა? ლაზიკის ციკლოპი. მე ვფიქრობ, ძველი საერთოდ ცალთვალა უნდა იყოს. ამობენ ცალი თვალით უკეთხედავენო. აღარ მტკივა. კამარა, ახლა მთავარია დავადგინოთ სად არის აიეტი, რატომ იგვიანებს მანინა. მე აქ გახლავართ. მანინაკის სამწუხარო დარსსა და არ წასულა. მუდარებს სიარული არ შეუძლიათ. მანინა სარდაფში გდია. თავთან თქვენი ნაჩუქარი სარკე უდევს. სარკის ნატეხი სისხლში ამოსვრილი. ბარტას? გესმის, ბარტას? რახდება ჩემ სასახლეში! ბრძანებელო, ხდება ის, რაც უნდა მომხდარიყო. აი, კვლელო! ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, რა გავიქონე? მანინაც მოკლეს. ჩემი მანინა, ჩემი საბრალო სიყვარული, ჩემი დიდთვალება სიყვარული, ღმერთო შენი სახელი სჭირიმე. ნუ თუ ამხელა გზა ამისთვის გამომატარე, ამოდენა ტკივილი განაადრე არ არის მეც ხომ ბავშვი ვარ, მეც ხომ ახლა ვიწყებ ღმერთ ცხოვრებას. არა, შენ მწუხარებამ დაგაბრმავა. მანინა მოკლეს, მტრებმა შვილიც მოკიკლეს. ეს პოლიტიკური მკვლელობა, პოლიტიკური. კი, მაგრამ ვინ გამონახეს მაინც ასეთი უგულო? ვის მოუბრუნდა ხელი? როგორ არ შეაზრწუნა შენმა გულუბრყვილო ხვეწნა მუდარა? ცრემლი ცავს შენმა თვალებმა, შენმა სუსტმა ხელებმა, ყვავილის მოწყვეტაც რომ უჭირდათ ხოლმე. იქნე მხეცი იყო. ო, მხეცი, შიმშილისაგან გაცოფებული, ჩამპალი კბილების ტკივილისაგან დაბრმავებული მხეცო, მხეცო! რატომ დაგლიჯე ჩემი ბავშვობა?
ეს პოლიტიკური მკვლელობა. საუბედუროდ, მკვდრებს არც ლაპარაკი შეუძლიათ, მაგრამ ბოროტმოქმედი თავისი ფეხით ბრუნდება ხოლმე დანაშაულის ადგილზე. მისი ადგილი აქა, აი, მკვლელი. გუში ჩვენს ხალხს, ბურჯი დაუნგრია. დღეს კი ოცნება მოუკლა. რამ გაგაბოროთ ასე? რამ? უკუნურებო! მანინას კომი სარდაფში გდია. თქვენ კი თამაშობთ. თუმცა ყველაფერი შესანიშნავად გათამაშდა. ნამდვილ მსახიობსაც შეშურდებოდ. ამ წარმოდგენას ერთი ნაკლი აქვს მხოლოდ. მსახიობებიც თქვენ ახართ და მაყურებლებიც. ხალხიც უნდა დაგესწროთ. ცხელგულზე უფრო ადვილად გააბრიყვებთ. გამეორების როს ყველაფერი ფერმკრთალდება. არც ჩემთვისაა ეს დღე ახალი. ფიქრსა თუ სიზმარში ბევრჯერ გამთენებია და ჩემი პეპერი კისერიც ჯალათის კუნძზე ბევრჯერდებულა. აჰა, შეხედეთ, როგორ ცახცახებენ ჩემი ხელები. ისინი ოცნებაში გადატანილმა ომებმა დაქალცა. ყოყმანმა და გაუბედაობამ დააუძლურა ასე. ეს უმწეობის ცახცახია და არა შიშისა. თქვენი მსხვერპლი მძინარე კაცივით უმწეოა. მისთვის ყველა გზა წინასწარაა მოჭრილი და ხელფეხიც წინასწარაა აქვს საიმედოდ შეკრული და შებორკილი, რათა მართლმსაჯულების მორიელმა თავისი გესლიანი საქმე მშვიდად აკეთოს. ასე რომ გაბრძოლება თავის დაცვა ანდა მართლება სისულელია. მას მოსაჭრელად გამორჩეულ ხესავით წინასწარა აქვს ტოტების შესხებილი, რომლებითაც ადრე თანამოძმეებს ეხებოდა და თავის ფიქრსა და სათქმელს აგებინებდა. ახლა იგი ყველასათვის უცხოა, ყველასგან განწირული და დავიწყებული. მას ნიკაპამდე ჩამოაფხატეს სიმარტობის უხეში ქუდი და საერთო ხარხარში პანხურიც მიაყოლეს. ეს ერთი და სხვა მრავალი იყო. დე ასე იყოს. მოსახდენი მაინც მოხდებოდა. მე სიკვდილის არ მეშინია. იქნებ სიკვდილია სწორედ ის ნეტარი თავისუფლება, რომლისგანაც ვილტვით ყველანი გაჩენის დღით. ჩემი სიცოცხლე სამშობლოს ეკუთვნის, ჩემს ლაზიკას. მაგრამ მე უფრო ბედნიერი მოკვდებოდი, ეს ჩემ სამშობლოსაც რომ შეეკნოდა, სწოთნოდა. მე მძულხარ თქვენ, იმიტომ რომ სამშობლო მიყვარს. ჩემს უმნიშვნელო არსებობას მხოლოდ და მხოლოდ ეს სიძულვილი ასაზრდოვებდა. ჩემი სიბრაზე და ზიზღი ათუხებულ კუპრად რომ იქცეს, ყველა თქვენგანს ყურებამდე მისწვდებოდა. ეს მიხეთქავდა გულს და ეს მავსებდა სიამაყიდეს. ღმერთო, რამდენჯერ ჩამივლია ისტორიის საჭისთვის ხელი? რამდენჯერ შემომიბრუნებია და წალქვეშა კლდეებს შორის რამდენჯერ აღმომიჩენია ნათელი და ფართო გზა გამარჯვებისკენ, თავისუფლების გზით განათებული ნაპირებისკენ? რამდენჯერ გამიჩეჩქავს თქვენი ასისინებული თავი ჩემი ახტაცების კეთით? რამდენი მამხილებელი სიტყვა მითხოვს მტკიცე ხმითა და სახით? რამდენი მომაკვდინებელი ხერხი და ილეთი მომიგონებია? მაგრამ სამწუხაროდ ყველაფერი ეს ხამით, ძილის წინ, მაგრად ჩაგედილ ოთახში ხდებოდა. უძლურობისა და სიბერის სარეცელს მე ამ უძლურობამ დამაბერა, დამაწყლულა, გამომაშტერა. ისიც ჩემი ხმისა ადამიანამდე უხოხმანოდ მოუკვდებოდი. თუ კი ისიც ჩემთან ერთად მოკვდებოდა, მაგრამ მისი ბაცილა ჯიუტია და ღონია, გამძლეა და ამტანი და ალბათ მალე მთელ დღეს მოედება, დღე იღუპება, მთელი დღე იღუპება. დღეში კი უზრუნველი სიმშვიდე ხავსივით ჩაწოლილა, საფერილა, გავრცელებულა, საცად!
ჩამოიქცევა მატლებისაგან გამოჩენილი ეტლებიცა და ჩერი და ტყის უგნურ ბინადრებს შიგ მოიყოლებს. გააფრთხილე, გააფრთხილეთ მაინც. გეყოფა! აგივრად მგლოვი არა დედის მაინც რომ მოგეოს. დედი ელსაც ლახან შვილი მოუკალი, მის წინ მიწა კოცნო და შენთვის არარსებული პატიება იყო. სოფლის გიჟივით ათასგვარ სისულელეს ყბედობ და ამ ყბედობით შენი დანაშაული უფრო შემზარავი, უფრო აუტანელი ხდება. გეყოფა იეთ, გეყოფა! ჩამოთავდა შენი საბკვა. ლაზიკაში კლავენ მეფეს. მკვლელობის მიზეზი კი მხოლოდ ისაა, რომ ლაზიკის მეფე აწგანსვენებული გუბაზი ისევ და ისევ თავისი ქვეყნის საკეთი უხდეოდ რომს უმეგობრდება. მკვლელის სასახლეში მიღებული კაცია ხალხი მეფის მეგობრადაც თვლის, ამიტომაც ზნელდება მისი გამოცნობა. ის კი ამასობაში უარესად აბნევს გზაკვალს, ცდილობს თავისი ბინძური საქმე რომს გადააბრალოს, ვინაიდან ამ მკვლელობის ერთ-ერთი მიზანი ესეცა: ხალხს, რომელმაც რომის მფარველობის ქვეშ ცოტა სული მოითქვა, რწმენა დაუკარგოს, შეაძლოს ნამდვილი მეგობარი და პირი ისევ სპარსეთისკენ, ლაზიკის დაუძინებელი მტრისაკენ აქნევინოს. სამწუხაროა, რომ ამანკესე მეფის შვილიშვილიც წამოეგო. თუმცა ის მსხვერპლია, გაუგებრობისა და ტყუილის მსხვერპლი. ვერაგმა და გამოცდილმა ავაზაკებმა მისი უიღბლო სიყვარულიც რომს გადააბრალეს. აი ეც მანი და სარდაფში ჩახავს და ჩემი ნაჩუქარი სარკის ნამტვრევით ხელს ასჭრის, რათა ჩვენ უგუნურებმა, უვიცებმა ყველაფერი ისე უიღბლო სიყვარულს გადავაბრალოთ. მკვლელს კი იმდენი თავხედობა ყოფნის, თავისი ფეხით გამოგვეცხადოს და აქეთ დაგვდოს ბრალი. შენ თუ პატიოსანი კაცი ხარ, სარდაფში რა გინდოდა? გველო, იმის მაგივრად, რომ კისრის ტეხით შენციკ ჩავარდე. მანინას ჯერ კიდევ თბილის სხეული გულში ჩაიხუტო და ბოდიში მაინც მოუხადო: ახალ სახრჩობელა საშენებ მშვიდა დააუხელვებლად. არა, შენ მარუთა არა ხარ, შენ არც ადამიანი ხარ. ადამიანის გონებას ასეთი საშინელების მოგონება არ შეუძლია. მაგრამ რა ხარ, ვინ ახარ, რა ქვია? ჩემი ბრალია, დედურმა ალღო მიმტყუნა, მიღალატა, შემაცდინა. აკი ვფიქრობდი, რა აქვთ მეთქი ამდენი საჩურჩულო? რაღაცას უმტკიცებდა, გაუთავებლა და თან ხელსაც იშველიებდა. როგორ არ დავეჭდი? მე დავხუპე, დავხუპე. ჩვენც ვიცით, რასაც უმტკიცებდა. ჩვენთვის ყველაფერი ცნობილია. უსვინდისო ყოფილხარ, აიეტ. უგულო და უსვინდისო. აი სადამდე მიგიყვანა შენმა სიგიჟემ. რას ვიფიქრებდი თუ მანინაზე სამგლოვიარო ჰიმნის დაწერა მომიხდებოდა? რომ გაიძახოდი, თქვენთვის არც პატიოსნება არსებობს, არც სიწმინდეო. ესაა სიწმინდე და პატიოსნება. სამრეკლოზე შემომჯდარი ყვავით რომ დაგვჩხავლებდი ხოლმე,
გამარჯობათ მონებო. განასეთ სიმახინჯეს მონის გარდა ვინმე ჩაიდენდა? სისხლის ერთი წვეთი მთელ ქსოვილს აფუჭებს. ამ ლაქას ვერაფერი ვერ გამორეცხავს. იმეც სავყევი ჩემო პოეტო, იმეც. ფიქრობდი იქნებ ისინიც მიხვდნენ, იქნებ კიდევ ეშველოთ მეთქი. მაგრამ იმედმაც ეკლიანი ძეწვის შემატოვა ხელში. რათმინდოდა ღმერთო ასეთი იმედი? ხელმომჭირნე კაცივით დიდი სამბით რომ ჩამიდე უბეში. კაპასი ცოლივით არ მასვენებდა. მოსისხლე მტერივით არ მაძინებდა. კალთაში ჩაფრენილი შვილი შვილივით ძალით მიმათრებდა და აი მიმათრია კიდეც უცოდველი ბავშვის სისხლის გუბესთან. გუბეში ჩაიხედეთ! ნამდვილი მკვლელის სახე იმ გუბეში ირეკლება. რატო მომიკალე შვილი, აიეთ? რატო? მე მანინა მართლა მიყვარდა. მანინა მართალია. ასეც სიცოცხლეს ისევ სიკვდილის ჯობია. ერთადერთი ძალაც სიკვდილია ამ საზისხრობის მოსასპობად. ყველა არ შეუძლია ფარდაზებით ლოღნოს პური დაწყლულებული ღრძილებით მხოლოდ იმიტომ რომ იარსებოს. მე ტყუილად მსაყვედურო ფაიეთ, მე და შენ ერთი და იმავე ქალის მოზელილი ცომი ვითავართ. მე და შენ ერთი და იმავე ხისტოტები ვართ, ოღონდ სხვადასხვა მხარეს გაშვერილი. ჩვენი საერთო ფესვი ერთსა და იმავე მიწაშია და ჩვენი შიგნეულიც ერთი და იმავე წვენით ივსება. ჩვენ ერთი და იგივე ქარი გვაქანავებს, ოღონდ სხვადასხვანაირად, შენ უფრო მეტად, რადგან კენწეროსთან ახლოს ხარ, მე უფრო ნაკლებად, რადგან ფესვებთან ვარ ახლოს. აიეთ, მე შენი მეორე მხარე ვარ და ჩემი არსებობით შენს არსებობასაც ვადასტურებ. ხოლო თუ მომისმენ და დამიჯერებ კიდეც, საყვედური საერთოდ არ გეთქმის, რადგან შენი არსებობის ერთადერთი აზრი და დანიშნულებაც ეს იყო: მარადიულ ქარში წრიალი, მარადიული ჭრილობის ხელახლა გახსნა და შეკერვა, მარადიული ტკივილის გადატანა, მარადიული შიშის დაძლევა და ბოლოს მარადიული მორჩილების ძონცებზე წოლა. მარადიული ამბოხისა და წინააღმდეგობის მიუხედავად. დამერწმუნე აიეთ, უშენოდ ჩემი ცხოვრებაც უინტერესო გახდება და ცარიელდება და ისჩუტება. მაგრამ შენს ნადგომზე ან ცოტა ზევით, უფრო ახლოს კენწეროსთან, სხვა შენისთანა ტოტი ამოვა, მე კი იზღა დამრჩენია ჩემი მარადიული სიმშვიდითა და მოთმინებით დაველოდო იმ ტოტის ამოსვლას. ნურაფერზე ნუკწდება გული. შენ რაც შეგეძლო ყველაფერი გააკეთე, ოღონდ ახლაც როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, ცოტა აჩქარდი, ცოტა დააგვიანე, ცოტა დააკელი, ცოტა გადააჭარბე, ცოტა ცეცხლი დაღაკლდა, ცოტა ყინული, ცოტა თვალმა გიმტყუნა, ცოტა გონებამ და რაც მთავარია, ცოტა თითქმის უმნიშვნელოდ, ცოტა გულმა. ეს საბედისწერო ცოტა
და უწერელი კანონივით არსებობს და ვერავინ ვერასოდეს ვერ შეავსებს ამ ნაკლულობას. და მერწმუნე, ყოველთვის ასე იქნება. ერთი რამით შემიძლია განგეს, რომ მხოლოდ თუ კი ამას შენთვის რაიმე მნიშვნელობა აქვს. მე არ მჯერა, რასაც შენ აქ გაბრალებენ. სამართლიანი ხარ, ღმერთო. მკაცრი და სამართლიანი. გაუბედაობაცა და ყოყმანიც დანაშაული, მეც დამნაშავე ვარ. ამ მკვლელობაში ჩემი ხელიც ურევი. მე უფრო მეც ფიქრობდი და ვყოყმანობდი, ვიდრე მსახურობდი და ვიბრწოდი. მაგრამ მანინა რაშუაში ბავშვებმა რა დააშავეს? ნუ თუ არ შეგეძლო სხვა საჟელი გამოგენახა ჩვენთვის, ყველანი დამნაშავენი ვართ და ყველანი ვაგებთ პასუხს, ადრე თუ ქვია. განა შენმა გულგრილობამ ფარდას, შენმა სივაჩრემ ბრძანებელო, შენმა სიხარბემ და გარყვნილებამ დედოფალო, ბაკურ შენმა სიბრმავემ, შენმა ყალბმა ქებადიდებამ პოეტო, ჩემმა ყოყმანმა და მარუთას უსვინდისობამ არ დაამახინჯა ქვეყანა ასე სპილოს ფეხებით გათელილი გვამივით. ბავშვებსაც კი, რომლებსაც არაფერი უნახავთ წყვიადის გარდა, ამ სიმახინჯისგან თავზარი ეცემათ. დამფრთხალი ცხრებივით ერთმანეთს აწყდებიან და დედის საშოსდან გამოყოლილი ბორკილებით ერთმანეთს ცხვირპირს უსისხლიანებენ. პირველი გრძნობა, რაც მათ გულსა და გონებაში იბადება, სიძულვილია. შავ დღისთვის გადანახული ფულივით შიშსა და უმწეობის ძონძებში გამოხვეული. ისინი შავი დღის შვილები არიან და ერთმანეთი ეზისღებათ, რადგან ერთმანეთს გვანან და ერთად უფრო უმწეონი და ამაზრზენი არიან. მათი თვალები სიბნელისთვისაა განკუთვნილი. ამიტომ მზესა და სინათლეს ერიდებიან, გაურბიან, რადგან სინათლეზე თვალებით კი უდებათ, თავბრუ ეხვევათ და მთვრალებივით ცხოვრობენ, სწრაფად და განუსჯებათ. მათ ყველაზე მეტად საკუთარი სისუსტე და უიცობა აღიზიანებთ. ამიტომ მათი საქციელი ყალბი ნიღაბია თანდაყოლილი მონური სულის დასამალად გამისნული, მისაჩქმალად, ჩასაქოლად. მაგრამ ეს ასე იოლად არ იმალება. არიჩქმალება, არიქოლება. ის სამუდამოდაა ჩათესლილი მათ სუსტ სხეულებში და თავიდანვე განწირულნი არიან. ამიტომაც უფრო ადრე იხუპებიან, ვიდრე გაარკვევდნენ, ვინ არიან, რატომ არიან, რაც უთ, რა უნდათ. მათ არც დრო ყოფნით სიყვარული მრუშობისგან, რომ განაცხოვონ. სიამაყე თავხედობისგან, ბოროტება სიკეთისგან, სიცოცხლე არსებობისგან, სიმართლე სიყალბისგან, აღშფოთება სიგიჟისგან და რაც მთავარია, ტერი მოხვრისგან. საცოდავი ბავშვები, ისინი ასეთებად იბადებიან. ჩვენ სამშობლო გოგოსავით გავყიდეთ მონათა ბაზარზე, ხოლო იმ გოგოს საშოში აღრეული თესლი ინთხევა, ბილწი და უნაყოფო. ბრწყინვალე მსახიობი ხართ, აი ეთ, მაგრამ წარმოდგენა დამთავრდა. დანარჩენზე კულისებში ვილაპარაკოთ. ხალხ ზედმეტი ლაპარაკი არ უყვარს, არ უნდა გადაღალო. რაც მას ეხება, მან უკვე იცის. დანარჩენი ჩვენი საქმე. რომში განსაკუთრებული კანონიცაა მსახიობებისათვის. აი შენ კი მალე სულ სხვა სცენაზე მოგიწევს გამოსვლა. იქაც მოუთმენლად გელოდებიან. ო, ვერ წარმოიდგენ, როგორ გელოდებიან. მოუთმენლობისაგან სკამებზეც ქმუტავენ, ფეხებს აბრახუნებენ,
კისრები ეღრიცებათ, ნერვიულობენ, ბრაზობენ, როგორც საერთოდ სანახაობაზე მოსულ ხალხს ჩვევია. უარესად ნუღარ გავაბრაზებთ. მათი განაჩენი ისედაც მკაცრია. შეგიძლია მოიხსნა ნიღაბი. იქ შენი ნამდვილი სახე უფრო აინტერესებთ. ყველაფერი სპექტაკლივით დაგიდგამთ. ყველაფერი წინასწარ გაგითვალისწინებიოთ. ვერაფერს ვიტყვი. მართლაც ჭკვიანური ხერხია. კარგათაც გათამაშდა. სიმართლე და მთავარი ისევ წყვდიაჩი დარჩა და ალბათ ისევ დიდი ხნით. ჩემი საბრალო ხალხი ერთხელ კიდევ შეცდება და მოტყუდება. ერთხელ კიდევ არასწორად აღფრთოვანდება და აღტკინდება საკუთარი სისხლის თანახოს. ერთხელ კიდევ დაიჯერებს, რომ სამართლიანობა ზეიმობს, რომ სანამ სამართლიანობა ზეიმობს, მასაც არაფერი გაუჭირდება და მშვიდად შეუძლია ეცინოს, ჭამოს და სვას, იმღეროს და იქეიფოს, რადგან ხმალს მის ნაცვლად ღონიერი რომაელებიც კარგად მოიქნევენ. მაპატია, ჩემო ხალხო, ჩემო უბედურო ხალხო, თუ ვერაფერში გამოგადეგიდა, თუ ჩემი ყოყმანითა და გაუბედაობით ხელი შეუწყე შენს გონებაში სიბნელის ჩასახვას, შენს გაქსუებას, გადაგვარებას. ოდესღაც შენ ღირსეული მეომარი იყავი და ჭრილობებით დასახიჩრებული შენი სახე და სხეული მტერს თავზარს ცემდა, ხელფეხს უბორკავდა, ბოღმით აღრჩობდა, ხოლო პატიოსან ხალხში აღტაცებას იწვევდა. მაინც მიყვარხარ. მიყვარხარ და მიხარია შენი გულისათვის, რომ მკვდები. თუმცა შენ შეიძლება ვერც კი გაიგო, ვერც გაიგებ. მე თვითონ უნდა მეთქვა შენთვის, მაგრამ საუბედუროდ ახლაც დამაგვიანდა. მე ახლა შენს თვალში მკვლელი ვარ მხოლოდ. უბედური მანინაც მკვლელი. და შენც უფლება გაქვს დღესვე მიწასთან გაასწორო ჩემი სახლი და ჭილაკი. მიდი, რაღაც უცდი. მე წინასწარ მიპატიებია, რადგან ბრმა ხარ და ყრუმოჩი. მიყვარხარ და მეცოდები. მიყვარხარ და ვამაყობ, რადგან ამ სიყვარულშია ჩემი ღირსებაცა და თავისუფლებაც. ნუ თვალთ მაგწობ, აიეთ. ნუ თვალთ მაგწობ. მე ყოველთვის გეუბნებოდი, სანამ დროა გონზემოდი, ხალხს ნუ მიგიჟებ მეთქი. ხალხი, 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 სიმშვიდე უნდა, პური და გართობა. ხალხი თუ გიყვარს, ამაზე უნდა გეფიქრა. ჩვენ კი ვფიქრობთ, ფიქრობთ და ვაკეთებთ კიდეც. თვითონ არ იცი რა გინდა. სპარსელები იყვნენ და არიქა ვიღუპებითო. რომო შენ გვიშველეო? ახლა რომი არ მოგწონს. ღორის ბუშტებით ვიხტუნაოთ აკეთეთ. მე არც რომი მინდა და არც სპარსეთი. ჩვენთვის ორივე ერთნაირი უბედურება. ერთმანეთს შორს არ წაუვლენ. მე ჩემი ლაზიკა მინდოდა. ჩვენი ლაზიკა. პატარა საბრალო გოგო. ბაზრის ყაყანითა და მსუნაგი მუშტრის თვალებით დამფრთხალი გოგო. ძონძიც რომ არ შევარჩინეთ სიშიშვლის დასაბარავად. კმარა! საკმარისია. საბედნიერო ჭეშმარიტებად ადგინდა. პოეზიისაგან პოლიტიკა იმითაც განსხვავდება, რომ ჩვენ ნაკლებს ვლაპარაკობთ და ბევრს ვაკეთებთ. აი თქვენ კი პირიქით. კი, მაგრამ კალია რომ მოკვდა. წვანე დითვალება კალი. ნამდვილად სამწუხარო ამბავია. დარწმუნებული ვარ, ყველა ჭეშმარიტი მამულიშვილი მწარედ განიცდის ამ ამბავს და იძულებული იქნება სირცხვილისაგან თავი ჩაღუნოს. ერთმა კაცმა
ერთმა მიხრწნილმა გარეწარმა მთელი ჩვენი ხალხი, მთელი ლაზიკა დაამცირა და შეაგინა რომის თვალში. დიდხანს ვერ ჩამოვიშორებთ ალბათ ამ სამარცხვინო ლაქას. შთა მომავლობა არ გვაპატიებს. არ გვაპატიებს და მართალიც იქნება, როცა იკითხავს, სხვები სად იყვნენო, რას აკეთებდნენო. რა, მთელი დღეს სარკის წინ წაღებს იზომავდნენო? კუროების გაყოფით იყვნენ გართულნიო? როცა ქვეყანაში ასეთი უმსგავსოება ხდებოდა, ისინი სეირს უყურებდნენ და მშვიდად ბერდებოდნენო? თქვი, რას უყურე პარტას? ვერაფერსაც ვერ უპასუხებ. მოქმედებაა საჭირო და არა თვალთვალი. მაყურებლის როლი ადვილია. შენ კი აიეც ყველაზე ადრე იცნობდი და განგაშიც ყველაზე ადრე შენ უნდა აგეტეხა. ო, შენ ჩემო ბრძენო პარტას, ყველაფერთან შეგუება არ შეიძლება, მავნებლობა. აი შედეგიც: მტერი სასახლეში შინაურივი ტრიალებს, იგესლება, ხრწნის და ალპობს ყველასა და ყველაფერს. ჩვენს ანკარა წყალს, ოფლითა და სისხლით მოპოვებულ წყალს მტრის წისქვილზე ასხამს. ჩვენ კი გულხელი დაგვიკრეფია. ხოლო მანინა, ჩემი ბავშვობის სიყვარული, ბავშვობასავით სუფთა და ლამაზი, აქოთებულ სარდაფში გდი და თავთა ჩემი ნაჩუქარი სარკე უდევს. თავთა ჩემი ნაჩუქარი სარკე უდევს. ჩემი ნაჩუქარი სარკე. ხოლო იმ სარკეში ჩვენი გულუბრყვილო და ლაღი ბავშვობა ირეკა. ღმერთო ჩემო, რა კარგი იყო, რა კეთილი. პირველად ყვავილი რომ მოუწვიდე, მაშინვე თვალში გაიკეთა და გაიქცა. სირბილში ყველას გვისწრებდა, ბიჭებსაც და გოგოებსაც. თხას ვეცახდით, მართლაც თხასავით სწრაფა დარბოდა. სად გარბოდა, სად ეჩქარებოდა? თურმე სარდაფში უნდა მომკვდარიყო. საბრალო ბეკეკა, ბეკე. ღმერთსა და კეისარს პიცა, მკაცრი იქნება ჩემი სასჯელი. ეახლა შენი მკვლელის ქვად ქცეული გული მიჭირავს ხელში და ზედვლესავ შურის ძიების მახვილს. იცინე, მშვი. ჩვენ კი იმასე ვიფიქროთ, რა სიტყვის რომი. კი, მაგრამ კალია რომ მოკოდა, წვანე დითვალება კალია. Thank you.
თქვენ მოისმინეთ ოთარ ჯილაძის პიესა წათეს წითელი ძაღები. მონაწილეობდნენ გოგა გორგასალიძე, ზინა გვერენჩხილაძე, ნანი ჭიქვინიძე, გია ლეჟავა, გიზო სიხარულიძე, გივი ჩუგუაშვილი, ზურაბ ცინცკილაძე, პავლე ნოზაძე, სოსო ხაინდრავა. რეჟისორი ბადრი მიქაშავიძე, ხმის რეჟისორი ნანა სანდუხაძე, მუსიკალური განფორმებელი ლალი სეთურიძე, რედაქტორი შოვინა კაცარავა. რადიო დადგმა ჩაწერილია 1998 წელს. საქართველოს რადიო